შავი ჭირი კაცობრიობის ისტორიაში. I am Georgian and therefore I am European. გამარჯობათ, ჩემი სტუმარია მხატვარი გია ბუღაძე. მე დღეს ბატონ გიასთან მინდა ვისაუბრო ქართული ხელოვნების ისტორიაზე, ქართული პოლიტიკის ისტორიაზე და ქართული ხელოვნების პოლიტიკის ისტორიაზე, ესე რომ ვთქვათ. გამარჯობათ ბატონ გია. როგორ გძანდებით? ჯერჯერობით ვუძლებ. ბატონ გია, მე თქვენთან შორიდან მაინტერესებს საუბარი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჯერჯერობით ვერ მივაღწიე, რამდენიმე ადამიანი მყავდა ხელოვნების სფეროდან, მაგრამ რომ მინდოდა ისეთ საუბარს საბჭოთა ხელოვნებაზე და საბჭოთა კავშირში ხელოვნების როლზე ვერ მივაღწიე ჯერჯერობით. ამიტომ თქვენთან მაქვს იმედი, რომ ეს კარგად ხელოვნები ყავდა ამისთადა რომ. იმათ უბრალოდ სხვა რამე აინტერესებდათ, მე სხვა რამე მაინტერესებდა, ამიტომ თქვენ შემთხვევაში საბჭოთა კონიუნქტურა მაინტერესებს და მისი დამოკიდებულება ხელოვნებასთან. ამიტომ მოდით დავიწყოთ ცოტა შორიდან. პირველად როდის ეზიარეთ ხელოვნებას და იმ პერიოდში რა ხდებოდა საბჭოთა ხელოვნებაში, საბჭოთა საქართველოს ხელოვნებაში თუნდაც ესე რომ ვთქვა. ხო, ცით რა არის, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ეზიარე ბავშვობიდან, მე არ ვიცოდი მხატვრობა იყო თუ ასე წავიდა. თამაშობდი მხატვრობით. აღმოჩნდა რომ მთელი ცხოვრება მე თამაშობ, 63 წელია, თამაშობ ამ მხატვრობით. ასე რომ რეალურად ეს კარგი მიდგომა არის, მე ვეთანხმები, რომ ყველაფერი თამაშით აკეთოს ადამიანმა. რა თქმა უნდა. დანაყოფიერია ასე მუშაობა ჩემი აზრით. ეგ არის ხომალუდებს, რა თქმა უნდა, თამაშობს. მაგრამ პირველ რიგში მე არ ვიცოდი რომ ხატრობა იყო, უბრალოდ სულ რაღაცა ვიღაბნიდი და ძალიან მეხმარებოდა, მხარს მიჭერდა ჩემ კლასში გოგონა, რომელიც ჩემ გვერდით იჯდა. და მადლობა დასაჯო მე ჯღაბნა მე გაწმენდა ხო, მე თან ჩემთვის მელანი იყო, მოგესალმე, კალამი და მელანი და კარგად იხატებდა. პლასტიკის ზედაპირები, რომ დასრიალებდა ზედ კალამი წარმოუდგენლად. ეს ერთი შთაბეჭდება. მეორე იყო მათემატიკის მასწავლებელი, დაიბარა დედაჩემი და ცუდი ბავშვი არ ვიყავი და გაგიჟდა საწყალი დედაჩემი, რატო დაიბარა? აღმოჩნდა რომ თურმე ყველგან რომ ჭღაბრი, მომხედო და წამიყვანეს პიანოთა სასახლეში და მაშინ იქ ელიტა იკრიბებოდა სუცეკას ინსტრუქტორებისა და რაიკომის დევნების ჩაწყობით მოხდებოდა ბავშვები და სხვა შორის მიმიღეს და იქიდან მე ნელა წავიდა მივხვდი პირველი ცოცხალი ხატვარები ნახე, აღმოჩნდა რომ თურმე არ ყოფილა მარტო თქვათ ისო გაერთო, აქ კიდევ რაღაცები უნდა ჩაადმატო და საინტერესო რაღაცა თამამართა მასწავლებელი მოყავდა არაჩვეულებრივად საყვარელი შალვა კაპარაძე. საერთოდ პირველი მასწავლებელი ყველაზე კარგად გამახსოვრდება თან იმ საქმის, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს, ხო? ხადია. ხარაზია და ხა მათემატიკის მასწავლებელი კი იმიტომ მახსოვს რომ მიმიყარა ხატვაზე. თორე იმიტომ კი რომ მათემატიკის მასწავლებელი, იმიტომ რომ ხატვაზე მიმიყარა ქალბატონელიკო. ხო და ციალა კანკლაკთა მოხდა და მე შალვა კაპარაძეს და შალვა აღმოჩნდა რომ მაქვს ხატვის ოღონდ როგორც კომპონირების ნიჭი. და 67 წელი უწევდა. 1967 წელი ეს არის ოქტომბრის რევოლუციის 50 წლის თავია. წარმოიდგინეთ და აბა გადაწყვეტა 66 წელი. ეს ვარ, რამდენი წლის ვარ? 9 წლის, 9 წლის ვარ რა, ასე დაახლოებით. წარმოიდგინეთ ამ ბავშვს მახატინებს ლენინზე ციკლებს. და მე ხარ შალვა მგონია ჩემი მასე მგონია, ნუ რა ვიცი, რაღაცა როგორი ავტორიტეტია ხო, რო არ ძინავს და დიდი ბოდიში გატესტა საერთოდ რაღაცა ასეთი რაღაც წარმოიდგინე. ხო და თუ ყოველდღე მეუნება გია მოხალ მოვიდა ის რაზვლებში. ეხა ფილმები გადიოდა იმდენი რომ წარმოუდგენელი. ამიტომ მეტაკლებად ხატსახები თავში მიტრიალებდა. გითხარით კომპონირება არ მიჭირდა და დაახლოებით 70 და ნახატი დამახატე და ლენინთან დაკავშირებით. სხვა ყველაფერი დაკარგულია თქო და მე დიდი სერ ნახავდი ამას რა დავხატე, მაგრამ კარგად ჩანდა რომ რაღაცა ესეც მახატინებს. და მე დედაჩემი საწყალი მევიდა და ეგუნება ამას ბატონო შალვა კაცო ლენინს ნუ ახატინებ თამდენი მაინც ბავშვია ჯერ კიდევ უფრო ფეხბურთი უფრო უყვარს და რაღაცები და მაუკაცო
ალბათ დალი თქვენო არ ვფიქრდებით თავს რომ კარიერას უკეთებ ბავშვს რომ უთხრა. მოგეთ ახლა ჩემი კარიერა მიმართებით არ წავიდა მეორე წელს უბრალოდ სკოლაზე სხვანაირად მოვედი და გამიტაცა უკვე ქართულ მათემატიკამ და ბაშიაჩუკებისა და ასე დონეზე გადავედი. მაგრამ რეალურად ეს ჩანდა რა იყო რა ნიშანი იყო რომ ჩემი კარიერაში საჭირო იყო უნდა დამეხატარო და ამ მიმართულებით ასე ხედავდა ჩემი მასწავლებელი რომელიც სიმაკურის ისე რეალურად როგორ იყო რა იყო საბჭოთა კავშირში საჭირო წარმატებისთვის მხატვრის ჩემ დროს უკვე ასე მძიმე მომენტი აღარ იყო იმდამაიც უნდა გააკეთებინა ასეთ ტიპის იდეოლოგიური რა თქმა უნდა იდეოლოგიური იყო ყველაფერი მაგალითად სამხატვრო აკადემიაში პირდაპირ შეკვეთა იყო წამყვანი ფაკულტეტი რა თქმა უნდა 10 არ დაიწყება ეს მაინტერესებს ფაკულტეტი იყო და პეტერბურგის ფაკულტეტზე ძირითადი მიმართება იყო აგრარული სიუჟეტები ძირითადად ეხებოდა მეურნეობას და ზეიმს ან გართობას ან ოფლიან მომღიმარე სახეებს ან პასტორალურ ისე სოფელთან დაკავშირებული სადღაცი რაღაცა ძროხა სადღაცი ოჯახი დედა შვილები კაცი რომელიც ახლა მოვიდა თქვა იქ ყანიდან ან ვენახი და რაღაც ძირითადად პასტორალური თემა იყო წამყვანი ხო აი აგრარული რა კონცეფციაც იყო ჩადებული ჩვენ რესპუბლიკაში ეს ყოფილიყო თქვა დასავლეთ საქართველოს ყოფილიყო თქვა ციტრუსებისა და თქვა ჩაის წარმოებელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით აღმოსავლეთ და ღვინისა და ვაშლის შიდა ქართული ხო აი მიმართულებით იყო ჩვენთან იდეოლოგიური შეკვეთა ეს იყო ძირითადად და ამ მიმართულებით აკეთებდნენ ჩემი კურსელებიც მაგალითად სუყვალა დიპლომს მე არ გამიკეთებია მიმართულებით ჩემი ადრე გავიცნობიერე საკმაოდ ეს უნდა გითხრათ ძალიან ადრე გავიცნობიერე ხო და რომ ეს არ მინდოდა ეს კატეგორიულად არ მინდოდა მაგრამ რეალურად ეს ასე იყო ხოლო ჩემს წინ თაობას აი ჩემი მასწავლებლების თაობას უკვე ვიცოდი იქ არა მარტო თქვა იდეოლოგიური შეკვეთა არამედ საერთოდ ტექნიცისტურ ელემენტებში იყო ჩარო მაგალითად იასამნის ფერი იასამნის ფერის სხვადასხვა გრადაციები აკრძალული იყო, იმიტომ რომ ეს იმპრესიონისტული ფერები, არანორმალურად ფერსებზოდა საბჭოთა კონკრეტულ ფერს. რატომ? იმიტომ რომ ითვლებოდა ეს იყო აი კონკრეტული ფერი, რადგან შორეულად ასოცირდებოდა სასაცილო ხა 100 წლის წინანდელი საფრთხე რა იყო, რას ხედავდა საფრთხეს? ბრაზილიური ცნობიერება თქვა გაიგვიძებს და რეალურად აი წარმოედგინე, როდესაც ადამიანი პალიტრაზე მოზელდა ეს ჩემთვის აღარ იყო უკვე შემსუბუქდა ასე. მე აკადემიაში ჩავაბარე უკვე 74-15 წელს. ეს რეალურად შემსუბუქებული იყო და პირიქით იმპრესიონიზმი ავანგარდად ითვლებოდა. ეგეც სასაცილოა ხა 110 წლის წინანდელი იმპრესიონიზმი აკითხულება აუ რაღაც წარმოადგენდა რაღაცად, მაგრამ ასე იყო. მაგრამ ჩემს მასწავლებლებს მაგალითად ვინც მე მასწავლიდა და რაღაცა სტუდენტობის პერიოდში რომელსაც ყრიდნენ სხვა შორის ეს ჯიბსონ ხუდაძეს გალანდაძეს და ასევე ზურანიშაძეს ხო ფაქტობრივად აი უფროსი ჩემი უფროსის თაობის ხალხს რა თქმა უნდა პრობლემა ჰქონდა სწორედ ამ მიმართულებით რომ თქვა აი ნახევარტონები ფერთა დაშლის ეს პრინციპი რომ იმპრესიონისტი მესეორას ახასიათებს სხვა შორის იგივე ვან გოგს ვან გოგის საერთოდ არ იცოდნენ გამოფენიც არ იყო მაგალითად ეს ვან გოგის პორტრეტი კოლექციები ხო პუშკინის მუზეუმში მოსკოვში ერმიტაჟში გამოფენიც არ იყო სეზანი საერთოდ არ ქონდათ ნანახი წამოგიდგენთ აი სასაცილოთაც კი ჟღერს ეს დღეს ხო იგივე პუშკინი ესენი იკრძალებოდა თუ უბრალოდ ბუნებრივად მოხდა ესეთი წესრიგი ამ ქვეყანაში რომ შეუძლებელი იყო ისინი აქ მოხვედრილიყვნენ არა ჩვენთან არაფერი არ ხდებოდა ეს ჩვენთან სრული სიყრუე იყო საგამოფენო დარბაზიც კი სხვანაირად ფუნქციონირებდა არა არ იფინებოდა დამალული იყო ხოლმე რეალურად ხა ჩვენ მაგალითად გვეგონა რომ ჰამერი იყო ასეთი შემგროვებელი კოლექციონერი რომელიც ფაქტობრივად კი დიდი განამცულა დიდი ვაჭარი კაცი იყო თბილისში ორჯერ ჩამოიტანა საოცარი კოლექცია ჩემთვის ეს აღმოჩენა იყო მეორე უკვე პერიოდში დიახ კომუნისტების პერიოდია ნუ უკვე მე მოზრდილი ბიჭი ვარ უკვე მე-4 მე-5 კურსელი ვარ უკვე ცოტა სხვანაირად ვფიქრობ დადაიზმის ვიცი და სიურეალიზმის ვიცი და ექსპრესიული აბსტრაქციონიზმის მაგრამ ეს რაღაცა ფარულად იმიტომ აკადემიაში ხო ძალიან კარგი ბიბლიოთეკა ჰქონდა და მე მიშვებდნენ იქ რომ მე მენახა ეს და იცოდნენ რომ მაინც ასე ვქეკავდეს რაღაცებს ხო და რო ჩამოვიდა მე მაინტერესებდა კაცო რა უცნაურია რომ ეს ჩამოაქვს მაგრამ ეხა მივხვდი ეხა კი არ უკვე ვიცი ნამდვილად კი არ მივხვდი უკვე ვიცი რატო ხდებოდა გაცვლა ხდებოდა მას ჩამოქონდეს კოლექცია აჩვენებდა გარკვეულ სხვა მოსკოვიდან დაწყებული რამდენიმე შერჩეულ ქალაქში ალბათ კიევი ალბათ ლენინგრადი თბილისშიც და აქეთან მიქონდა იმ საცავიდან ის კოლექციები რომელიც დაფარული იყო დახურულია ფონდიდან კანძილსკი თქვა იგივე მალევიჩი ხო აი მაგალითად ჩვენ მე არც კი ვიცოდი რომ ჩვენს მუზეუმში არის რამდენიმე მალევიჩი და 2 კანძილსკი მალევიჩის გრაფიკა გვაქვს ჩვენ რა მუზეუმის შინაარსი მე მესმის ესე რომ იქ ადამიანები მიდიან და რაღაცას ათვალიერებენ აუცილებლად ანუ შეიძლება მუზეუმი დახურული იყოს პირობითად და იქ ადამიანებს ათვალიერებს უფლება არ ქონდეთ კი ახლა თქვენ ნახოთ იგივე ლუვრის საცავები იგივე მიუნხენის პინაკოტეკის საცავი რომელიც თქვენ ნახეთ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ნამუშევარი ვერ გამოდის ელემენტად იმიტომ რომ ჯერ შენახვის პრობლემაც არის ძალიან ხშირად შენახვის პრობლემა და ამიტომ ტემპერატურის ცვალება და ისე ამონასუთქი რომელიც ნამუშევარს ხდება ძალიან დიდი პრობლემა ეს დასავლურ მუზეუმებს გეუბნებით
ეს ძალიან პრობლემატურია. საბჭოთა კავშირშიც იგივე იყო მიზეზები თუ აქ იყო მიზეზები მაინც უფრო პოლიტიკური? რა თქმა უნდა პოლიტიკური იყო პირველ რიგში, ფორმალიზმი. იმიტომ რეალურად რა შემუშავდა 1992 წელს, როცა გორკი ჩამოიყვანა სტალინმა აქედან რა ქვია ფორსების სამხრეთ იტალიაში იყო ხო? ამალფიში, ხო, მოტყუებით. ხო, რა თქმა უნდა არა, მოტყუებით არ იყო, ხალი ყავდათ იქ მიჩენილი და შეიძლება იცოდა, რომ ეს ხალი პირდაპირ ენკავენდეს აგენტურა იყო და ვითომ ის ეუბნებოდა დაბრუნდი და შენ გელოდებიან და შენ აქ ვინ მაგას გულისხმობ ხო, არა, ვინ არა, იცოდა კაცო, შენირა თვითონ თავის წერილებში წერს, ხა წაკითხული მაგ და ვიცი ეს როგორც ხდება შვილი წერს ამ თემაზე და ასე შემდეგ, რომ შენი გელოდებიან ვიღა გიცნობ შენ აქ უკვე როდის დაწერე შენ შენი ცნობილი რაღაცები, რაღა გინდა ევროპაში და მან იცოდა ფესიკდულზე მოდიოდა, სხვა შე როგორც ვთქვათ იგივე მაიკოსკი შენერად იცოდა რომ ეს მისი საქმე დამთავრებული იყო მისი ბოლო ჩანაწერი ხო შე ამას წად გაშიფრეს ესეც ნახე ყველა თახსირია დღეს აი ბოლო ჩანაწერია მის უბის სიგნალში ყველა თახსირია დღეს აი ასე შეიძლება იფსეცის იგაჯაი ეს ბოლო ფრაზა ამას წარმოგიდგენთ ახლა ამ შეიძლება ჩვენი იმითი საზოგადოება ხა პირად გაიგოს იმიტომ რომ მე ეს საინტერესო ლიტერატურის აღმოჩენა ამას ხო და რას გეუბნები აი აქ სწორედ ეს როცა ჩამოვიდა 32 წელს შემუშავდა ეს რა ესე იგი ფორმით და სახით უნდა ყოფილიყო კასტის ისტორია გადამოცემა თუ მხატვრული ესე ვთქვათ კონცეფტი უნდა ყოფილიყო პერიოდიზნიკური ხა მაშინ მე უნდა ახსნა რა არის პერიოდიზნიკური ხო პერიოდიზნიკური ეს არის რუსული ხალხოსნური მოძრაობა მხატვრობაში ხალხოსნობა ხა ფილოსოფიայի და ფოლკლორიც და ამავე დროს აი ხალხთან მისვლა ხალხთან მიიტანო ხალხის სატკივარი ან გამოხატო ხალხის სატკივარი შენი სატკივარი და აი ნეორეალიზმი ოღონდ რუსულ ნარატივში თუ რა რუსულ თუ საბჭოთა ჯერ რუსული და მე საბჭოთაში მე ამა ტრანსფორმაცია განიცადა იმიტომ ამას ხა იქ არ იყო გამოსაკრები მხატვრები რეპინი იყო თავი დავუნება სურიკოვი იყო ხო მაკოვსკი იყო ნუ ესე იგი სერიოზული რეპინის ნაირი ოსტატი მე ბევრი არ მიყავს ეხლა რომ გამოიდემე ხოლმე თავს რომ არიქა და რეპირება უკაცრავად რა უბრალოდ ორი შტრიქით ასე დახატო პორტრეტი და მე ვილაპარაკოთ რა დიდი შეძლებლობის ხატვარი იყო მაგრამ ფაქტია რომ იყო ამ ხრივ რეპირმა დაუდო სათავე ერთ-ერთ საუკეთესო რუსულ მოძრაობას როგორც მირისკუსტვა ქვია მირისკუსტვა რომელსაც თქვენ ნაკლებად ჩართული ვიყავ ის ერთ-ერთი მირისკუსტვას ერთ-ერთი ხელოვნების სამყაროს ხო ერთ-ერთი ჩვენი დამარსებელია ევგენი ლასერე ასე რომ მასე ნუუყურებთ მაგას ეს ძალიან საინტერესო მომენტია ეს ყველაფერი ხო იგივე სხვა შორის ჩვენ მუზეუმში რომ შევდივართ აი ჯანაშიას მუზეუმში მესამე სართულზე ფრესკა ევგენი ლასერეს დახატულია სტალინის ახალგაზრდობა ასე რომ ეს ძალიან ნიშანდობლია ბატონო აი იმ პერიოდში როცა თქვენ უკვე აქტიურად შეიძლება იმას დავამთავრებ უკაცრავად დიდი ბუდის როგორც კი იდეოლოგია შემუშავდა ესე იგი ფორმით ესე კლასიცისტური და შინაარსით სოციალისტური ან მეორე დაემატა ფორმით ნაციონალისტური და შინაარსით სოციალისტური აი ორი ერთმე აი მაშინ ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული საბჭოთა სოციალისტური კლასიცისტური რეალიზმი მე სოციალიზმის სახით არის და აი ამ ფორმით არის რომ ყველა გახარებულია ყველაზე იმობს ოფლიგვია ხო არა ჩამოდის რაღაცა იქ თქვა მეტალურგიულ ხანაში მომღიმარი აუცილებლად კბილები ნოჩა ჩამთელი კბილები დაკუნთულია ასე მე მიქარავს ისე დაკუნთულებია გეგონა მიქელანჯელო ხატავს რაღაცა ისეთ ფიგურებს ხო ეს უკვე იდეოლოგიურია ბუნებრივი ქვიღა დაგახატვინებდა და ალტერნატივა ამოვიდა რა თქმა უნდა იასამისფერი ამოვარდა ნახევარტონები ამოვარდა წავიდა წითელი გრადაციები ნარინჯისფერები შავები წითელ ყავისფერთან ერთად მიწის სორნელი მიწა ხო ასე ვინ იძლეოდა ასეთ რჩევებს რომ სიტყვაზე იასამისფერი არ უნდა იყოს ხომ ხატვრებისგან მოდიოდა ესეთი მესიჯები ცეკაშიც რა თქმა უნდა იმ ხატვრებს რა უნდათ თქვენი აზრით თუ გიფიქრიათ ვინც ამნაირ რჩევებს გასცემდა საკუთარი თავის შესაძლებლად ბოთ არ ესმოდა რა ხდება იქ თვითონ ხა გარკვეული ხა მოდი შევთანხმდით არის ნიჭი აი ბერუფროეძახიან გერმანელი მოწოდება და არის უნარი ესენი უნარიანი მხატვრები იყვნენ და ნიჭიერები არაფერი მოწოდებით არ ქონდათ უნარი ქონდათ ხატვის მაგრამ ამბიცია იყო ეხლა იგივე აი კი საინტერესო ტიპები არიან თქვა ვინც იწყებენ სოციალიზმის პირველ ნაბიჯებს ხო არის ეხლა როგორც პროლეტარული მწერლებიც ხო იყვნენ ხო ზოგში შეიძლება რაღაცა კიდევ აღმოაჩინო კიდევაც ხო აღარ დავიწყო პოეტებზე ხელაპარაკ ეს ლაპარაკობ ლიტერატურაში აი ჩვენ სფეროშიც ასე იყო მაგალითად საწყალი რატო არის ღმერთმა ბედნიერი ყოფას იმ სამყაროში დავით კაკაბაძის ორი დამსმენი ყავდა მიჩენილი პირდაპირ ხატვრებია რა თქმა უნდა ხატვრები რომლებიც მას ბაძავდნენ სხვათა შორის კი არ გეგონოთ რომ ისე ჭკუა ეკეტებოდა ის ხატრობაზე მაგრამ რა თქმა უნდა ინფორმაცია ყოველ ნაბიჯზე მიდიოდა ყოველ წუთში და ყოველ ამან ეს ჩაიფიქრა და ხილად აკეთებს ხო აი თქვა იგივე 1927 წელს წარმოედგინეთ ბერია მიცა შეკვეთა
20 წლის თავი საბჭოთა სოციალისტური რევოლუციის უნდა აღინიშნოს. ქალაქის გაფორმების მთავარი მხატვარი გახდა დავით კაკაბაძე. ეხლა წარმოგიდგენთ რამოდენად პრობლემა. ეს გამოცდაც არის და ამავე დროს ფოთზე გასული, გილიოტინაზეა გასული კაცი. ბერიამ შეკვეთა მისცა. წარმოგიდგენთ თან დარწმუნებული იყვნენ შეკვეთის ვინც ეს ყველაფერი ბერიასთან ჩააწყო, ხო? დარწმუნებული წარმოგიდგენთ დავით კაკაბაძე კაცია რა. აბსოლუტურად ინტერნაციონალური ავანგარდის ორგანული წევრია. ხო, ადამიანმა მოიფიქრა. და მეტყვით რა არის, ხა დღეს ეს არ გვიკვირს, მაგრამ მაშინაც მან გააკეთა, წარმოუდგენელია. რამდენიმე 4 დიდი სამხედრო პროჟექტორი გამოიყარა. ეხლა დღეს ილუმინაციები არ გვიკვირს, მაგრამ იმ დროს 1927 წელია. ერთი ილუმინატორი დგას თაბორის მთაზე, მეორე მთაწმედის მთაზე, მესამე იქ სადაც ახლა ის არის, რა ქვია, შუშის სასახლე, მეოთხე არის დაახლოებით აი მაგათ შორის, ეხლა ზუსტად არ ვიცი სად. და შუა როცა კოუცი მოსახმდა აითო ოციანი, რომაული ოციანი ცაზე, ქალაქის თავზე. იმ დროს ხალხო ასეთი ილუმინაცია წარმოუდგენელია. ქალაქის თავზე დიდი განათება ოციანი. ფაქტობრივად ტაში შემოკრას ხოდა შორის ასე გამოცება ბერიამ ეს რა გააკეთეოდა და ასეთი რა. სხვადასხვა ერთ-ერთი გავს დღესასწაულებს ზუსტად 27 წელს ჩაატარა დღესასწაული, როცა ჩავიდა მასთან, ასე იგი ჰიტლერთან ჩავიდა მუსოლინი და იქაც ილუმინაციები დახვდათ მუსოლინი. არა 38 წელი უკეთრად. ომამდე ერთი წლით დაიწყებოდა მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი. ისე რეალურად ამ ადამიანმა მაშინ გაუცლა ამ დაწოლას და ბერიამ თქვა რომ ამ კაცს ხელი არ ეხლება. და მართაც დაკვირდებით არ დაუხრტია თაკეთებად დახეთა, მაგრამ იზოლაციაში კი მოახდინეს, მოხვედრეს. აქ არის ძალიან ბევრი ფაქტორი, სხვა შე მე შემიძლია გაგიშიფროთ რომელზეც მე ბევრ ლექციას მაქვს წაკითხული და ძალიან საინტერესო ფარულთქმის მეთოდი შემუშავდა ჩემო ego. ეგრას ნიშნავს? რაღაცას აი გულისხმება ღატავრა ერთს და გულისხმობ მეორე. ამას დანახო. ვის შეუძლია დაინახოს? აი ჩემი თანატეცი. ანუ და მე თუ დამიჯერეთ აღმოჩნდება რომ თქვენს დაინახავთ, იმიტომ რომ ხო, რა ვიცი ძალიან ხوار გაუბერეთ. ისმეთ ყურადღებით. მაშინ დავიწყოთ დავით კაკაბაძით. მე მაგალითად დავასახელე, აი როგორც მხატვრები გამოსავალი ეძებათ. ეხლა საქართველოში ანდერგრაუნდის შექმნა ურთულესია და ძალიან პატარა ქვეყანაა და არ არის სივრცე იმის რომ შენ წარხვიდე ასე ვთქვათ იატაკქვეშეთში. შენთვის ჩაჯექი და რუსებს რო რაბოტეც სტოლ ეს ცნება აქვს ეს არ გამოვა. და ყველა ჯერჯერობით დამსვენები ხო თავის ჭორაობა საკმარისია პრინციპში იმისთვის რომ ინფორმაცია გქონდეს სპეცსამსახურს ხო და მე კონტროლი დაიწყონ შენთან დაკავშირებით. ასე გამორიცხულიყო. ამიტომ ფარულთქმის მეთოდი იყო ერთადერთი საშუალება. აი გაიხსენეთ მისი უგენიალური სურათი რომელიც ამასწად გაწმინდეს მამზე ძალიან მეწყე რომ გაწმინდეს იმიტომ დაუკარგეს ისტორიული აი ნიშნულობა ამ სურათს. არის ესეთი სურათი ახლა რა ვიცი რომელი კამერა იღებს უბრალოდ წარმოედგინოს ეს არის ყველა. ხო, ამას ხო? აი ესეთი სურათი წარმოედგინეთ, ხო? ეს სურათი მუზეუმშია და არის იმერეთის მთა. ქვევით მინდორია. ქვიან დამუშავებს ამ ნახატს ქვია ზემი მთაში. იმერეთის ფთილა პეიზაჟი, ხო, ფერადი მაგას რო უყარს ხო დახატულია, მშვენივრად. წინ გამოსულები არიან პატარა ფიგურებით, ესე კოლმეურნები. კოლმეურნებებს ამ გლეხებს ხელში უჭირავთ ტრანსპარანტები. ერთზე გამოხატული ლენინი, მეორეზე სტალინი, მესამეზე ბერია. ხო, დიდი, მე ხას ვუძა, დიდი კომპოზიცია, დიდი პეიზაჟი და წინ ესეთი გლეხები ძალიან პატარა, კოლმეურნები და რა თქმა უნდა, პატარა ტრანსპარანტები. კი ბატონო, ნამუშევარი შესრულებული, მიიღეს, ფულიც გადაუხადეს, ყოველ შემთხვევაში ხელი ჩამოართვეს, აკადემიიდან მართალია გამოაკეთეს, მაგრამ ნუ მაინც ესეც მოხდა, გადარჩა და ნუ გავიდა წლები და შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია და წაშალეს ბერია. არ ვიცი ვინ წაშალეს ბერია, ხო? გავიდა რამდენიმე 2-3 წელი წაშალეს სტალინი. მე ვფიქრობ, შეგაწეული პერფორმანსია რა, საოცრებაა რა. და ეხლა ლენის წაშლის რომ მოვიდა და მე უბრალოდ ხუბრობდი, რა თქმა უნდა, ხუბრობა და მიწისძვრები რომ მოხდა ზვიადის დროს, ხო, ეს ლენის წაშლის რომ მოვიდა, იმიტომ რომ მიწისძვრები სულ იმ ტერიტორიაზე მოხდა, სადაც ეს მთებია. ეს თითქოს, ესე იგი, როგორ კომპოზიციის აქცენტებია გადაადგილებული. დავითმა მოიფიქრა საოცრად, რაც არცერთმა რუსმა მხატვარმა სხვა შორის. ისინი ხატავდნენ ისე დიდ გლეხს, დიდ ლენინს, დიდ სტალინს, ხო? და უკვე ყოველთვის დაპყრობილი პეიზაჟი, ხო? ენისეის შემოტრიალება, თქვა ურალის აღება, რაღაც უბედურება, ხო?
აუცილებლად პოდცილინა და აღებული ის რა ყამირი და ლენინი სტალინი ძალიან დიდია ხო ჩვენთან იყოსით მაგრამ დავითმა შეატრიალა აქცენტები კომპოზიციური სხვა შეცვლა არის ფარუსლა ისე ესენი წავლენ და ეს რჩება გადატრა საინტერესო კიდე მეორე სურათი რომელსაც ჩემთვის არის უმნიშვნელოვანესი ნამუშევარი არის ესეთი იოსებ შარლებანი ჩვენი აკადემიის ერთ-ერთი დამაარსებელი და სხვა შორის აი მირის კუსტოსთან რო გითხარით აი იმ სკოლასთან იყო დაკავშირებული კარგი გრაფიკოსია მისი ნამუშევარი არის პირველი რესპუბლიკის თუ ახსოვთ წმინდა გიორგი თეთრი გიორგი მისი გერბია ახსოვთ პირველი რესპუბლიკის ხო აი ეს არის მისი დახატულია სხვა მეორე გერბიც სოციალისტური რესპუბლიკის მისი დახატულია რო იცოდეთ ძალიან საინტერესო გურგალი შეიცვალა და აღებულია სხვა შორის სვეტიცხოვლის ზოდიაქოს ნიშნები რო არის აი იქიდან აქვს აღებული ის გერბი საბჭოთა კავშირის გერბიც საბჭოთა სოციალისტური საქართველოს გერბიც ეს ძალიან საინტერესო მას აქვს ერთი ძალიან უცნაური სურათი მე ძალიან მიყვარს ეს სურათი სწორედ აი ამ ნიშნით ფარულის თვალსაზრისით წარმოგიდგენთ ლიახვის ხეობა მე მგონი რომ გვენიშნოს ლიახვის ხეობა დიდი ლიახვი მოდის ლიახვის ხეობაზე მოდიან წითელარმიელები ცხენოსნები მოდიან წინა პლანზე ამოდიან და წითელარმიელები თავისი გრძელი ქუდით ხო ეს რაღაც წითელი იმითი და წინ აქეთ ახვრი და აქეთ თქვენი მხრიდან ხატავთ თქვენ მოდიან ბავშვები სოფლის და ყვავილებს აძლევენ წითელარმიელებს ხო ყველაფერი რა თქვა თავარია ზუსტად ამდენიმე 6 ბავშვი მოდის ესენი მოდიან ხო გველივით იკლაკნება თან მოდის რომელ ტერიტორიაზე სწორედ ლიახვის სწორედ აი ჩვენი დღევანდელი სამხრეთ ოსეთი ხო და მეორე მხრიდან მოდიან 6 თეთრი ბატი ერთი ზომის ზუსტად იგივე ზომის რაც ბავშვები მე ვამბობ რა სიმბოლო მე ვამბობ ეს ფარულ თქმა ბატი ნიშნავს ხარფსაც უმანკოებასაც და სისულელესაც ნიშნავს ხო სისულელე ვიცოდი ხო მას ერთად ხო ამას რეალ რასეგებები წაგაჩვრის თავს აი ეს იდეა ასეთები ძალიან ბევრია აი მაგალითად რომელი ერთი უკვე სტალინის კულტი უკვე დაეცა აღარ არის არ მინდა დაგღალოთ ხა მაგალითები ძალიან ბევრი მაქვს მაგრამ მე მგონი საინტერესოა გისმენთ და მაგალითსაც მოვისმენთ ხო არის კიდე ასეთი რომ იყო ასეთი ძალიან კარგი ოსტატი რობერტ სტუროა აი რობიკო სტურას მამა მაგითხოთ რომ ძალიან კარგი სიმხატვარი მე რომ მკითხო ეგ რომ ვენეციის აი პერიოდში ყოფილიყო ტიციანის და ტინტორეტოს პერიოდში აი მაგრანგის მხატვარი იქნებოდა თავისი მონუმენტალისტური იმით საერთოდ ცოტანი ვართ მონუმენტალისტები საქართველოში მაგრამ ეს განსაკუთრებული კაცი იყო ეს მე ვართ სპეციალურად თქვი იმიტომ რომ სიცოცხლე დროს მასე ეს განსაკუთრებული ნიჭია ესე არ მაშინ კითხვაც მექნება ერთი რომ მორჩებით ამ ისტორიას მონუმენტალიზმს დახატულებს ეს რაღაცა ხო იმეილში იყო ეს აი შუსევის აშენებულ იმაში იყო ეს სურათი ესე იგი დახატულია უკვე სტალინის უკვე კულტი პიროვნების კულტი უკვე დამხობილია ესე იგი ზეიმობენ ადამიანები ქვედა რაკურსია იმიტომ რომ წააგას ვერონეზას ასე ვენეციელ მხატვარს ქვევიდან არის რაკურსი დახატული ყველაფერი და წინა პლანზე დგას ესე ლურჯ ქვედაბოლო შესაძანიშადობრივი გოგო უკან ასე TV-ზვინი აუცილებელი მომენტია TV ჩალასაც ნიშნავს ხო შორის და ბოსხი ხშირად აი შენი საყვარელი ბოსხი ხშირად ხატავს ჩალას ხო როგორც სისულელის ნიშანს ხო შორის რო იცოდე და ეგაც ესეც რაღაცას მეტყველებს ეს იცის რა თქმა უნდა ისეთი შემერტყილი კაცი იყო რობერტი მაგასაც ჩადებდა და წინა პლანზე დგას გოგო ულაშებს იკეთებს ფუჩეჩით წინა პლანზე რა თქმა უნდა უკვე ფარულ თქმა როგორი ხო აი რატო უნდა იკეთებდეს ცენტრალური მოქმედი პერსონა წინა პლანზე ესე კი უკან ჩვეულებრივი ტრადიციული ფორმაზე მუზეუმი კოლმეროვეთ მართალია თივასთან ერთად ჩალასთან ერთად მაგრამ წინა პლანზე ფუჩეჩი უგარს იკეთებს ნუ ხო გასაგებია უკვე რასაც ამბობს და აი ასეთი რაღაცები ცდილობდნენ ქართული მხატვრები რაღაცები ფარულად ეთქვან აი ჩანაცვლება ხდებოდა აი კომპოზიციური ჩანაცვლება ხდებოდა და ეს იყო კარგი ხერხი მე რა თქმა უნდა ბევრად ნაკლები ინტელექტუალური მონაცემის მხატვრებისთვის ბუნებრივი ეს ეგრეთ წოდებული გასაძრომი იყო ასე გამოსავლელი იყო და ამიტომ დახატავდნენ დიდ თქვა შატილს ხო და ქვევით არის ბელაზები და რაღაცა დიდი თვითცვლელები ხო რაღაც ესე საბჭოთა ტექნიკა ხო შეტრიალდებოდა ხო ეს ინდუსტრიალიზაცია და ასე შემდეგ ეს შატილი დიდი იყო მაგრამ ეს რა თქმა უნდა ინტელექტის ნაკლებობაც იყო ბატონო იცით რა მაინტერესებს აი აღარ გამოვიდა ანდერგრაუნდი
Underground ხო. მე მაინც მგონია რომ ტირანულ სახელმწიფოში ძალიან რთული underground-ისთვის ადგილის პოვნა, ისედაც დიდი შეიძლება პატარა რომ ვიყავი. აი რუსეთში არსებობდა ამის საშუალება. არსებობდა. კი, აი ბელუტინის სკოლა იყო. აი სკოლაგორზე დამის თუ გინდა ვიკითხოთ და გავახსენე. იცით რა მაინტერესებს? აი 70-იან 80-იან წლებში საბჭოთა კავშირის ბოლოს, აი ამ პერიოდში რისი დახატვა არ შეიძლებოდა. და თუ არ შეიძლებოდა ვინ იყო ამ კრძალად, ცენზორი ვინ იყო, აი კონკრეტულად მე ვიყავ. ხო, აი სიტყვაზე 70-იან 80-იან წლებში. აქ ამდენად არ იყო, უბრალოდ გეტყვით ერთ რაღაცას, რომ რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა. ზოგადად ცენზურა როგორ ხდებოდა მხატვრობაში? ამდენად დიდი ძლიერი გითხარი ცენზურა არ იყო, თქვათ, იდეური, ახლა შეიძლებოდა თქვათ, მე ვიყენებდი ფარულთმის ვეთოს, იმიტომ რომ აღმოაჩინე საკმაოდ პატარა ბიჭმა რომ შეაძლებელია, თორე ვან გოგის წერილებიდან გამომდინარე სხვადასხვა, ახლა ამაზე არ დაგროვთ ლაპარაკით, ვან გოგთან რა ვიპოვე. იმიტომ რომ მაშინ თარგმნეს ვან გოგის სხვაშორის რუსულად ვან გოგის წერილები და თითქმის ყველა სხვაშორის რუსულაგვირდები და ბევრი რაღაცა ფარულთქმის რაღაცა მეთოდია მოყოლ. ისე რელიგიურ იდეას ფარავს, მაგრამ იმიტომ კი არა რომ ეშინია. იმიტომ რომ აი ჰაიდეგერს ნათქვამი ჭეშმარიტება დაფარულიდან გამჟღავნებაა. რაღაც რაღაცა ფრაზა რა თქმა უნდა ჰაიდეგერი ხარ რა უნდა დროს მაგრამ ეს იდეა იქ ჩადებული და ეს მომეწონა მე დავატრიალე. ოღონდ ჰაიდეგერი მაშინ არ ვიცოდი, ვან გოგი ვიცოდი მაშინ. ხო და ასე რომ რეალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ჩემ დროს რა თქმა უნდა არ უნდა ხაზგასმით რელიგიური, ხაზგასმით პატრიოტული არ უნდა წამოსულიყო და ამის მაგალითია 1994 წელს 2003-ში დავიწყე, მე დავიწყე კეთება დიდი სერიის ქართლის ცხოვრება, მოგცევა ქართლისა, ნუ მითაც ახლა საერთოდ მაშინ გამოვჩნდი და ხალხი ქუჩაში მაჩერებდა და ასეთ რაღაცები ხდება იმის შემდეგ. ხო და და მახსოვს რომ მე და ლევან ჭოღოშვილი ჩემი მეგობარი ის მეფეებს ხატავდა, მე დავხატე მოგცევა ქართლისა ძველი არქაული პერიოდიდან ამ ფარნავაზ და ლეგენდარული პერიოდებიდან ნუ აქეთ ხო მოვდიოდი შეძლებს დაგვარა თქო ეს იყო უტოპია აი როგორც უტოპია რომელსაც მე გაცნობიერებად ვაკეთებდი ეს არის საქართველოს რომელსაც მე მოცნება ოღონ არა წარსულით არა წარსულის თქო მატერიალით მასალით ცდილობ შევქნა ახალი გასხევოსნებული საქართველოს ასეთი ახალგაზრდა კაცის 27 წლის კაცის იდეალები რა 25-დან 27 წლამდე ხატავდი ამ სერიას გამოფინე ხა რატო გიყვებით ამას გამოფინეს სხვადასხვა და მოგცეს საშუალება მაშინ უკვე 85 წელს მოგცეს საშუალება 20 წელს აი ხატვის სახლში და უცებ საოცარი რაღაცა ხდება ჩემი მეუღლე მაშინ მუშაობდა ჩუბინაშვილის ცენტრი ქვია დღეს ინსტიტუტი იყო რომ ვახტანგბერიძემ დაიბარა ესე იგი ჩემი მეუღლე იქ მუშაობდა ჩემი მეუღლე უნებია რომ ცეკა და რუსეთიდან ჩამოვიდა ეს მაშინ იყო იდეოლოგიის უკვე სუსლოვი გარდაცვლილია მაშინ იდეოლოგიის სამსახურის იყო დამამწუთა გვარი მაგრამ ტიბარის ეს რო ეძახის იმას რა ქვია თავის დროზე ელცინს ესე დაუპირისპირდა მაშინ თქვა აი ესეთი კაცი იყო ვაიმე რა გვარი იყო ხმერთო გამახსენებ ნუ გამახსენდება მე გაუგზავნეს აქედან წერილი კონკრეტულმა ადამიანმა სხვა შემა ყოფილმა პედაგოგმა გაუგზავნა წერილი რომ ჩვენ გადაცებულები ვართ ახალგაზრდები განსაკუთრებით ჩემზე იყო აქცენტი გადაცებულები ვართ რელიგიური ფანატიზმით და ნაციონალიზმით. Რომ ამას надо это всё прекратить, а то это появится другие какие-то. Мотивация რა იყო? მასწავლებლები რატო გზავნიდნენ მოსწავლეებზე ასე წერილებს? იმიტომ რომ ის კარგად თვითონ პოზიცია მთელი ცხოვრება სოციალურ. სხვა უნიჭო მხატვარი ეს კაცი არ არის. ეხლა მე დავით კაკაბაძეს დამსმენები რო გითხეთ, ისინი ყველანი უნიჭოები არიან. ხო? ხატრაცაც არგეს. რომ გითხრა გვარი მაინც ვერ გაიგებ რომელია, იმიტომ აფერი არის. მაგრამ ეს ადამიანები არ იყვნენ უნიჭოები, ჩემდა გასაოცრად და როცა ვნახე არ გამკვირვებია ხასიათიდან გამომდინარე. მე რაც მქონდა ამ ადამიანთან ურთიერთობა, სადაც იგივე დაახლოებით იგივე ხასიათი გამოვლინა, როგორც აღარ იყო, ეხლა მოსკოვში მისაწერი აღარ ქონდა. ხო, მოსკოვი აღარ იყო. ხო. და უბრალოდ სიტუაცია შეცვლილი 85 წელს უკვე იწყებოდა პერესტროიკა, ხო? აი უკვე გარიჟრაჟი იყო პერესტროიკის და მოსკოვის აი იდეოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელობა რეაგირებისათვის გადმოაგზავნა თბილისის საქართველოს ცენტრალური კომიტეტის იდეოლოგიურ სამსახურში. მაშინ ნოდარ ჯამბერიძე მუშაობდა იდეოლოგიურ სამსახურის მიმართულებით და ის იყო ვახტანგბერიძის უახლოესი მოწაფე. აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს წერილი ჩვენ ვნახეთ და მე ვნახე ეს წერილი. ეს პარადოქსია, მაგრამ მაინც საქართველოს არა. პრეტენზიის შინაარსი რა შემდგომდა რა იყო? არალეგალური ამ იგი მარტო ჩვენ არ გვირტყავდა, ურტყავდა ვახტანგბერიძეს და ურტყავდა იმ დროინდელი მხატვრის სახლის დირექტორს თემოგოცებას. აი პარადოქსი იყო, მაგრამ რეალურად მაგრამ თვლიდა რომ ის რასაც ჩვენ ეს ახალგაზრდები ჭყალებში ვამტკიცებთ, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მოიტანს დიდ უბედურებას და კრახს ჩვენი სოციალისტური
რესპუბლიკის. ქვეყნისათვის, კი. აი ეს პირდაპირ ასეთი კუთხით იყო. რა თქმა უნდა, ესო ყოფილიყო 30-იანი წლები და 40-იანი ჩვენ პრობლემა გვექნებოდა სერიოზული 30 წლებში სიკვდილი, 40-იანი წლებში შეიძლება გადასახლება. ხო და აი ეს რომ რეალურად ეს ამას შევეხე. რეალურად შევეხე. სიმართლე გითხრა, საკმაოდ დავიძაბე, მაგრამ ნუ მე ბატონ ვახტანგთან მქონდა საოცარი ადამიანი იყო ვახტანგ, საოცარი კაცი იყო და მასთან მქონდა ურთიერთობა, მან ლეო იყო რჩეუშვილი, გენიალური კაცი უბრალოდ, წარმოდი, ხელმაწოდე სხვა შორის. და მან მითხრა რომ გიანუ გეშინეს ჩვენ ყოველთვის დაგიდგებით და არ ჩემჩნევია შიშის უბრალოდ მქონდა ეს კაცს და რომ საინტერესო სიტუაციაში აღმოჩნდა. და ეს ყველაფერი მეფეების დახატვის გამო? მეფებისა და ფარნავაზის დახატვის გამო, თქვა მირიანის დახატვის გამო და ასე შემდეგ. ხა დღეს ეს რაღაცა სასაცილო ჟღერს, მაგრამ ეს რეალობა იყო, ხო? ეს მართლა ჩემთვის გარღვევა იყო, მაგრამ ჩემთან მართლა იყო უტოპიის იდეა. კი არ მივტიროდი იქ წარსულს, ხო? არამედ მინდოდა რაღაცა დამეგეგმა. უტოპიური პროგრამა, ასე ვთქვათ, ხო? აი ამის ბაზაზე, აი ამ კრისტალების, აი დამუშავების ბაზაზე, რო თქვა ალქიმიური პროცესი ჩავატარო და შეგვნა ფილოსოფიური ქვა, სიცოცხლის ქვა, აი რაღაცა სიცოცხლის ახალი ელექსირი, ხო? ალკაჰესტი, რომელიც რა შეცვალა ამ თვალსაზრისით? აი, თქვენთვის როგორც შემოქმედისთვის რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც დამოუკიდებლობა მივიღეთ? კარგი შეკითხვაა, იმიტომ რომ უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი არაფერი. თუ არესიც არა გარკვეულ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მისწრაფება, აი თქვა, რასაც უპირისპირდებოდი, ხო, ახლა რა თქმა უნდა, შინაგანი ჯინიანობა, ხო, არ გახატინებოდა შეხატავ. ხო, არ შეიძლება და შენაკეთებ და რაღაც სასიამოვნოა, ხო, რაღაც ის პოზაში ხარ. ჩვენთან მაშინ მარტივად იყო საქმე. აი ეს თქვა, ხატავს ლეინებს და ეს იგი ეს არის ნაგავი და მე არ ხატავ ლეინებს და მე ვარ კაი. უკვე შავი და თეთრი იოლი განსხვავებული და მე აიჭრა ეს ყველაფერი რა. მეტნაკლებად აღმოჩნდა რომ რაღაცა სხვა იდეოლოგიური საერთოდ თავის აღარავინ აღარ ხატავს. ხო, აღარავინ, აუ ეს მანდირს ეს სასაცილო იყო პირადად რომ ნახე ლენის როგორ ხატავს პირადად. ერთი ადამიანი იყო, ხა მისი ოჯახით ჯანმრთელად და კარგად აღოს არ მიდა ხა მის გვარის. ესე იგი, ტილოსთვის არ შეუხედია, შევედი მასო და ხედა ტილოს არ უყურებ, დიდილოს ხატავდა და მელაპარაკებ და ესე. ფუნჩს ასე ურტყავს და დაიხატა ლენინი. სირამდელი ლენინი მქონდა. ნასწავლი არ ვიცი წარმოუდგენელი, მოგეთ ხელი. მაგრამ რა ოსტატი იყო და ან შენ თქვენთან ფიქრეთ, რამდენი ლენი ქონდა დახატული. და ჩემი პედაგოგი, ერთ-ერთი პედაგოგი, აი სწორედ დიდი დამსმენის მოადგილეობის ბევრად უკეთესი ადამიანი იყო და მხატვარის მე რომ ვკითხო, ის ერთხელ მეუბნება, შენ რატო არ ხატავ დარს? მეუბნება, მე რატომაც ასე გადაწყვეტა, თუმცა ვიცი რომ ძალიან კეთილ განწყობილი იყო ჩემს და მე მეთქი ახლა მთელი ღამე ვხატავ და გვიან გავიღვიძე, ამიტომ ახლა მოვედი მეთქი და მე შენ ამახვიდოდი ბიჭო, მეუბნება, მე უკვე ლენი ერთი ლენი გამოვაცხე, მეუბნება, იყო ბოლდილი ერთი ლენი, ნუ არ ვიცი წარმოუდგენელი. ეს იყიდებოდა ლენინების სურათები თუ რა ხდება? რა თქმა უნდა, ჩამოდიოდა ასეთი ერთი ვიცი გვარი იმ კაცის ვიტყვი ამას, კაცის გვარი სამწავრე, კაცი იყო, ასეთი ერთწოდი მაკლერი, არტურ გელერი. გვარი გელერი ხო ძალიან კარგად ჟღერს თქვენდელი გაგებით. ნუ ხა მე მაშინ მეგონა გელერი იყო, ალბათ რა თქმა უნდა ის იყო შერქმეული თუ რა ვიცი. არტურ გელერი იყო ვიღაცა ტიპი, მოსკოვიდან ჩამოდიოდა, ის იყო მაკლერი, რომელსაც ჩამოქონდა შეკვეთები. ვინც მიცემდა მას 25%-ს, რა თქმა უნდა ამ შეკვეთას დაუტოვებდა. ნუ ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ეხლა ვისაც ბევრი ფული ქონდა, რა თქმა უნდა ამ გელერი დაყიდულობდა, ვისაც ნაკლები ქონდა, ნაკლებს ყიდულობდა, გააჩნდა 25%. ხო და ტიპები იყვნენ, მაგალითად, მთელი არტელი მუშაობდა მხატვრების, მაგრამ კომბინატში თუ მოხდებოდა, ჩემი თვალით მინახავს. თქვა, აი 10 ლენია ჩამწკრივებული. ერთი დაოსტატებულია სახის დახატვაზე, მეორე თქვა, წვერის თაულაში, მესამე თქვა, პიჯაკის, ზოგი თვალებს ამოხატა და ერთი ყველაზე იაფიანი ფონს აკეთებდა. ნუ ან შეიძლება ორს გააკეთებინან სამს, ასე იყო განაწილებული. მოკლედ კონვეიერი მუშაობდა. და კიდევ ერთი პატარა საიდუმლო უნდა გაგიხსნა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, საღებავები ორი დიდი ფირმა მუშაობდა საბჭოთა კავშირში, ეს იყო ლენინგრადის художественный краски და იყო პადოლსკის, ეს იყო მოსკოვის. პადოლსკის საღებავი ჩვენ ვიცოდით, რომ არ უნდა თუ სერიოზულად სულაც ხატავდით, პადოლსკიდან არ უნდა გვეყიდა საღებავი, იმიტომ რომ დაახლოებით 10 წელიწადში ეს საღებავი ცვიოდა. მაგრამ პირდაპირ ჩამოდი, აი შეიძლება აგეძრო როგორც ისინი, რა ვიცი, აი ადამიანს კანი რო დაიწვა, ხო და გაირუჯება და მე ესე ძრებოდა. და მე ფიქრობდი რა უბედურება რა თუ ეს პადოლსკი და მე მივხვდი, ეს იყო აი განახლებითი პროცესი რა. შეკვეთა მოვიდა ციმბირიდან, ხო რომელიღაც ფაბრიკაში, ხო ლეინები დაიხატა, ხო ან რაღაცა პოლიტბიუროს წევრები, ან იდეოლოგია შეიცვალა, სურათები ხო განაყარო, ხო და გაფუშტა. ეს პადოლსკის საღებავი დაიხატა 5 წელიწადში კიდევ. ესე გაუთებ პერპეტუმებულია შეკვეთების რა. თუ შეიძლება ასე ითქვა, შინაგანი. ხა აქ როგორ გინდა გაუძლო, ხო? წარმოიდგინეთ, თან გარანტიები, იმიტომ რომ ხა არ დაგადგებიან თავზე.
პატარა იუმორისტული გადახვევა, ეხლა მამაჩემს კბილის ექიმი იყო და ეხლა მხატვრობა ნაკლებად ესმოდა და ეხლა იმ წრეში კბილის ტექნიკოსები რაღაც ისინი ასე შეკრებილები არიან და ეხლა გიამო რა გადაეწყვიტა ჩემზე ეკითხებიან მამაჩემს და მხატვრობას აპირებს, კეიფობენ რა როგორც ყოველთვის ეხლა მოკეიფე თბილისური ასე თქვა შემადგენლობა და ბიჭო ხატარა არის ეს მეუბნებია და ეხლა მამაჩემს ერთი ვაჟი ყავარ და ეხლა ცოტა ეწინა ხა რატომ ეხლა ისე ნაკლები ბიჭია და იმაზე ბიჭო შენ შორასო იცნობო ერთ ხატვარს ახლა ლენინებს ხატავს აი ასეო და ფული აქვსო რა სიტყვა სიტყვა და აი ასეო მოკლედ რა სიტყვა სიტყვა და გასაგებია ბიჭო მარტო შორასო მოდელა ფული აქვს მაშინ გაუმარჯოს გიასო სიხატოს რომ ფული ნეხვებით კონდესო მოკლედ ახობითაც არც ობეხე შეაწუხებსო და არც ანუ ფულის შოვნა შეიძლებოდა თუ საბჭოთა მხატვრობას მიმართავდი და ნიკი ქონდა. აუცილებლად იმიტომ თუ ნუცუბიზეზე გაიხედავთ ხო ეხლა სასტუმროებო და კერძო იმებად არის ციტად ესეთ შეკვეთების აშენებული შემოკვედებით სახელოსები ვის ქონდა ამოდენ ასახლები როგორც მხატვრებს ქონდათ უკვე მე-70 წლებიდან ვამბობ მხატვრობის დასახლება რაღაცა კი აი არის სწორედ და ჯერ ერთი შენდებოდა კოოპერატიული ტიპის სახლები განსაკუთრებული თქვა პროექტით არა იმ სტანდარტული თქვა როგორც ხრუშოკები ან თქვა იგივე ლაშვილის პროექტატობა ჩეხურს რო ვეძახით ხო არა ამ სტანდარტებით არამედ დამოუკიდებლად იმიტომ ყველგან იგულისხმობდა შემოქმედებითი სტუდიო სიმაღლე 9 მეტრი ეხლა წარმოვიდგინეთ 9 მეტრი სახლი წარმოვიდგინეთ ბინა და ამ სახლში გეგამოიყო სამსართულს არა საბოლოო ჯამში და იკეთებოდა ასეთ რაღაცები რეალურად ამ შემთხვევაში გარკვეული გარანტიები სოციალური გარანტიები იყო პირველი შემოქმედებითი სახელოსო ესე დამოუკიდებელი სახლი და არა თქვა აი სადღაც ზევით აშენებული. ესეც ხო იყო? ყველა კორპუსის თავზე იყო სახელოსნები შემოქმედებითი, მაგრამ პირველი შემოქმედებითი სახელოსნო ქონდა უჩა ჯაფარიძეს. ეს იყო აი ყველაზე მაღალი რანგის ამ შემთხვევაში სოციალისტი მხატვარი ქართულ რეალობაში. მოსეთოიძეს ქონდა აქ აი პირდაპირ კონსერვატორიასთან. რომ ჩამოვდივართ იქ სწორედ იქ ქონდა 5 ოთახიანი ბირა გადაეცა მას, მაგრამ უჩა ჯაფარიძეს ფიქრის გორაზე გადაცეს სამსართულიანი სახლი, ეს ბერიას გაკეთებული იყო პირდაპირ ბერიამ გადასცა მას, ბერიას უახლოესი მეგობარი იყო. სხვა შორის რა ვიცი ხო ზედმეტი ხო არ მოხდა ლაპარაკით. ზედმეტი ხო ჩავარდა. არა, რას ლაპარაკობ? ძალიან საინტერესოა. მე სწავლობდი ამ კაცთან, სწავლობდი როგორ ამ კაცმა მიმიწვია დიპლომი რო გავაკეთე, მე მეგონა რომ დამიწერდეთ 3-იანს, აჰაჰა, რაღაც ასე და მაგრამ რაღაც აღმოჩნდა საინტერესო სიტუაციაში. რომ აღმოჩნდა რომ ორი ერთი სოციალისტური, ორი ფთა, მაგრამ პროგრესისტული და სასაცილოა პირდაპირ და რეგრესული, ეს ერთმანეთს დაუპირისპირდა, მე აღმოჩნდი შუაში. და პროგრესულმა და რეგრესულმა ორივე თქვა, აი თუ ორივე მოგწონს ეს და გადავრჩი და აღმოჩნდი დამიწერე საუკეთესო ნიშანი. მოკლედ რაღაცა ქართულ მხატვრობაში რა იყო ისეთი, რომელიც სხვაგან არ არის? არა, ქართულში აქცენტი ფერზე. ესე ფერი იყო ჩვენი ნომერ პირველი და აი ფერწერულობის ხაზგასმა. მაგაზე ყოველთვის. აი სხვა შე ედმონ კალდაძე ერთხელ მახსოვს გამოვიდა მოსკოვის საკავშირო სამხატვრო ხატვართა კავშირის დიდ ყრილობაზე კერამში ტარდებოდა ხოლმე სხვა შე. გამოვიდა იქ და მე პატარა ვიყავ მე გამაკარებდა იმას, მაგრამ ვიცი რომ გამოვიდა და ილაპარაკო რომ ლენინა დაადაპისაც красными тонами, если Ленин захотел, то если გაოგდა ტაში დავაწყოთ რომ ედმონდი ლაპარაკო წითელი. ედმონდი ესე უცნაური კაცი იყო, ესე ძალიან ძლიერი ტემპერამენტი და ძალიან საინტერესო. 90-იანის გავლენით. შეიძლება ასე შეგხვდე, მაგრამ არა ეს ხანერია. სხვა შორის უნდა გითხრათ რომ საკმაოდ პატრიოტი და ძალიან გუმართებული კაცი იყო, რატომაც იქ დაჭირდა ასეთი რაღაცა. ლენინა დაადაპისა ეს красными тонами და ტაში დაუკრეს. იქაც იყო რაღაცა ასეთი იმ პერიოდში ახალი მოძრაობა იყო სუროვის სტილი, კაცრის სტილი და არქოს ივანოვი იყო და თქვათ იგივე პოპკოვი. ასე სულ ესეთი ძიებები იყო სხვადასხვა და იყო ანდერგრაუნდი რომელიც ვერ დავამთავრე, ეს იყო ბელუტინის სკოლა, რომელიც გავიდა ტყეში, პადმასკოვიაში. აი უკავთ მოხიეს და გავიდნენ ტყეში. ეს შეთანხმებული იყო ეს ანუ ან საბჭოთა ანდერგრაუნდების შეთანხმებული იყო საბჭოთა კავშირთან თუ აუცილებლად მართლა ანდერგრაუნდი? არა, ანდერგრაუნდის ელემენტები ჰქონდა და სუსლობს წერილი მიწერა. სუსლობს ну, რა ვიცი, თავზე გადაუარა. ეხა იმ დროს სუსლოს გადაუარო, ეს წარმოუდგენელი, ეს წერილი გამოქვეყნებულია. ხო, იმ დროს კი არ გამოქვეყნდა, მე გამოქვეყნდა, როცა უკვე პერესტროიკის პერიოდში ბელუტინი სხვა შორის არ იყო რუსი წარმოშობის, ბელუტი იყო, რაც იტალიელი იყო, იტალიელი კომუნისტების თავმჯდომარე. მაგიტომაც ბედავდა იყო. ალბათ, ხო, როგორც წიო ტოლიატი, ხო, სადაც ფიატი კეთდებოდა და ასე შემდეგ, ტოლიატიც ხო კომუნისტი იყო იტალიელი. აი, ჩემს სკოლაში იყო ხოლმე, მე ორი სკოლა მაგ გამოცილდა. სასწავლებლად საბჭოთა სკოლებში იყო ხოლმე ნახატები იმ პერიოდს, მაგალითად, მათ შორის საბჭოთა ნახატები შემორჩა ჯერ კიდე მე 90-იან წლებში ვიყავი მოსწავლე. აი
ეგ მხატვრობა და ეს პროპაგანდისტული იყო ცხადია ლენინმა გვიანდერძა სწავლა და დიდი შემოსასვლელში ეს რაღაც ბავშვები და მშობლებთან ერთად კი როგორ არა მოვესწარი ყოველ შემთხვევაში მოვესწარი რა იცით რომ საბჭოთა კავშირი კი დაინგრა მაგრამ ეს საბჭოთა ნახატები არ იყო მაშინ ძერ კიდე წაშლილი მე ნელ-ნელა როგორ მოხდა იცით რომ მე უკვე შეიძლებოდა ამათი დაზიანება ანუ რაღაცნაირად მასწავლებლები ამ ლენინურ ნახატებზე ბავშვები თუ ქვას ესროდით ან რაღაცას ვიზამდით ამას თავს იკავებდნენ ანუ შენიშვნას მაინც და მაინც ნაკლებად გვაძლევდნენ და მალევე განადგურდა მაგრამ მახსოვს რომ ყველგან იყო ანუ ყველა სკოლაში ეს იყო აი ეს რა ჟანრი იყო და მიზანს რას ემსახურებოდა და ვინ ხატავდა ასეთ რაღაცებს? აი კომბინატებში ხატებოდა ესენი. კომბინატებში ხატებოდა ეს. რაც ახლა მე ვთქვი ეს არის კომბინატების პროდუქცია. და რიგდებოდა ასე სხვადასხვა თქვათ მუზეუმ სკოლებში, უმაღლესწავლებლებში, ფაბრიკებში, ქარხნებში, კლუბებში. აი მაგალითად უჩა ჯაფარიძე რო დავიწყე ლაპარაკი, უჩა იყო გადიოდა ელიტაში. ის იყო ნამდვილი წევრი საკავშირო სამხატვრო აკადემიის და ორჯერ თუ სამჯერ მედალოსანი თქვათ შრომის გმირი და სხვა შორის სტალინი რომ მოკვდა, ასე იგი მისი პორტრეტის დახატვის უფლება მას მიცეს. მხოლოდ 4-5 ხატვას თელ სოფლიოში კუბოში. რეალურად მუზეუმში ინახება სხვა შორის ეს მისახში. ხოდა რატო გიყვები? აი მას მაგალითად შეკოთები ძალიან დიდი ის ქონდა ხოლმე. შეკოთები კი იყიდებოდა მისი სურათები როგორც ასეთი. და სხვა შორის ძალიან საერთოდ რაღაც საკეთებდა. დიდი ჰონორარი ქონდა და ყიდულობდა ღარის, ღების და ასეთ სოფლებისთვის მათი ასე ვთქვათ სოფლის კლუბებისთვის როიალებს. უცნაური კაცი იყო რა წარმოგიდგენთ. როგორც ვიცი 3 თუ 4 ასე როიალი იყიდა თავისი რაჭის ზემო რაჭის სოფლებისთვის. მე მგონი ქვემო რაჭისთვისაც. ესე იგი ყოველ შემთხვევაში ერთი პერიოდი ვფიქრობდი კიდევაც ხო ეს თანამედროვე სხვანაირად აზროვე რომ კაიქებოდა შეგვეკრიბა თუ არსებობს როიალები და კარგი ფესტივალი ჩატარდებოდა რაღაც ესეთი საინტერესო იქნებოდა ხო აი ამ სოციალისტური ფულით გამომხატა. დღევანდელ მხატვრობაში იგრძნობა თუ არა რომ საბჭოთა კავშირიდან მოდივართ და რაში იგრძნობა თუ იგრძნობა? იგრძნობა შიდა ცენზორი ყავს. ახლა მოვიგლიჯავთ უცხოეთ რა ნათქვამი კაჩალმა ჯერ არ მოიფხარა მე მოვიგლიჯავთ ასე ვაკეთებ და ან კიდევ მათ შინაგანი ცენზორი ძლიერად მუშაობს. ძერ კიდე მუშაობს. და დაუცველები და მე და სასია დაუცველები ვარ როცა ვიწყებთ გარეთ გასვლას ხო ძალიან დაუცველები სახელმწიფო უსუსტეს არაფერი ძალიან დაუცველები ვართ რეალურად ფაქტიურად არც ერთი სერიოზული პროექტი ქართულ სახელმწიფოს არ შეუთავაზებია არ ჩიგინდა არც გარეთ. ერთადერთი რაც ახლა ბოლოს კეთდება და არ შემიძლია ვთქვა ეს არის იტალიის საჩოსა და ვთქვათ ეგრევე ჩვენი მუზეუმის კოლაბორაცია, რომელსაც საოცარი საჩუქრები გავიკეთა. უბრალოდ კლასიკური იტალიური მხატვრობის თორემ თანამედროვე მიმართულებით კი კეთდება რაღაცა ბაზრობები არ თბილისის დაიწყეს ახლა რაღაცა. არც ეს რა კრიტიკას ვერ ვძლებ. საერთოდ კრიტერიუმის პრობლემა დგას არა მარტო ჩვენთან. ზოგადად პრობლემა არის ძალიან სერიოზული. რა არის კრიტერიუმი თანამედროვე არტის? ზოგადად ამაზე ძალიან ბევრს ფიქრობენ, ხო შეფასების მილიონი ახლა ვთქვათ აი ძალიან ისე ზედაპირად რომ შევხედოთ აი ჯორჯო ვაზარი იყო ასეთი კაცი რომელიც ბიოგრაფიებს წერდა ხატრების ბიოგრაფიებს ციტატად ჰქონდა იტალიური ადრეული რენესანსის და შემდგომ მის დრომდე 16 საუკუნის ბოლომდე მისთვის ძალიან იოლი იყო მაგალითად იცოდა რომ მიქელანჯელო ყველაზე კაი მხატვარია მასაც მიაჩნდა ხო და ვინც გავდა მიქელანჯელოს კარგი იყო და ვინც არ გავდა ესე რა ხო და ზოგს ისე ლანდღა ზოგს ასე დღეს აბას სადაგაქვს ეს კრიტერიუმი ხო ბუნებრივი არ არის და დართულია შეაფასო რა ფორმით აფასე მე ხა სანამ ჩვენ დავიწყებდით საუბარს პატარა საუბარს კიდე ვიღაცას მოწონს დალი და ვიღაცას არ მოწონს ხო დალი ბუნებრივია მე მომწონს იმიტომ რომ რაღაცები გავითვალისწინე ხო თქვენ მოგწონთ იმიტომ რომ რაღაცა ეს შინაგანი რაღაცა სხვა გამოცდილება აქვს რომელიც იმას ემთხვევა და ასე შემდეგ. ხა ფიქრობაში რა არის ის ხო? რატო გაგიჟდა იგივე დალიზე რომელიც თქვა არ მოწონს ძალიან ბევრს ხო? ხატვათა შორის ბევრის გამომისმენი არ ვარ. მაგრამ რაღაცას ვამბობ რა არის ხო? მნიშვნელოვანი. რა არის ხელოვნების კრიტერიუმი დღეს? ვინც უნდა შეაფასო ხო? ხა ყველაფერაც იყიდება ძვირფასი არ არის ხო? კარგი არ არის. ფასი კი დიდია, მაგრამ არ არის მნიშვნელოვანი ხო? რა შეასაქმე დღეს არის ამ კრიტერიუმითაც შეიძლება შევაფასოთ ნამუშევარი თუ კურატორები წყვეტენ ყველაფერს დღეს საერთოდ უნდა გითხრათ რომ კოლექციონერები ეგრეთ წოდებული აღარც იყენებენ დილერთა სისტემას პირდაპირ გადიან არტისტებზე იმიტომ რომ რეალურად ურჩევნეთ აი თქვენ შეკითხვა რომ დასვით თავიდან რომ კულტურის პოლიტიკა უკვე ამასაც ერთ კონფერენციაში მივიღა მონაწილეობა სადაც ერთ-ერთმა მკვლევარმა პირდაპირ გამოაცხადა კულტურის პოლიტიკა მოძველებული ტერმინი და კულტურის ეკონომიკა გამოვიყენოთ ეს ცნება გამოვიყენოთ და პირდაპირ თქვა და სწორედ ამან დამაფიქრა ცოტა ტრაიკულ მდგომარეობამ ჩავაგდით და იდეა გავიდა საერთოდ ესე იგი პოლიტიკა მაინც იდეასთან ხო აფილირდება აფშირდება და
არა, კულტურის ეკონომიკით უნდა მიმჯელოთ ყველაფერი. ეს ფაქტიურად შეფასების კრიტერიუმით მხოლოდ ფასი და აი ხა ეგ უკვე პირადად მე როგორც მაინც პოსტსაბჭოთა და საბჭოთა ადამიანისთვისაც იდეოლოგიურთან დაპირისპირების იდეოლოგიური იყო. აი ეს უკვე ძალიან დიდი დარტყმა იყო სიმბოლში აღმოჩნდა სრულად დაუცველი, იმიტომ რომ მე არ ვიცი აქ როგორ შეიძლება იყოს. რა ფორმით, რა სახით. მაშინ მაინდამაც დაბადებული იყო, ან და იქ უნდა მოხდეს, სადაც თქვა ასე თქვა ხდება კონცენტრირება დიდი ასე ტრანშების და ფინანსიური თქვა რაღაცა ძალების, ну როგორც აი ლონდონი თქვა ნიუ-იორკი პირველ რიგში რა თქმა უნდა, პარიზში ხა უფრო ნაკლებად ყველა ზუსტად ალბათ რომის ერთად ბერლინში ნაწილობრივ და ასე შემდეგ. თუმცა მანდაც ეგენი ცდილობენ ძალიან ბევრი ცვალებადობები შემოიტანონ, თქვა იგივე ცდილობა თქვა აი დოკუმენტარი ასეთი თქვა იგივე მისი თქვა ასეთი ცდილობს სხვა ადგილებზე გადაიტანონ თავი, ან ეს სხვა აი იუნესკო აკეთებს პროექტებს, სხვა დედაქალაქები, კულტურის დედაქალაქები, თემ სოფლიოში სხვა ქვეყნებში ვარ, სხვა შეიძლება თბილისიც მოხდეს, თუ არ ვცდები, იყო ყოველთვის ამაზე ლაპარაკი. ასე რომ რეალურად უკვე მასკი ინტერფერენცია განგართულებული და სიმულტანურია. აი კულტურული ცენტრი როგორც ასეთი აღარ არსებობს, ცენტრები დაშლილია. და ეს რა თქმა უნდა პრობლემას ქმნის. აი რა ბედნიერი იყო თქვა იგივე იმპრესიონისტული ჯგუფი, ხო? რომელსაც იწოდა პარიზშია. იგივე თქვა მოდელერი რომელიც შენ ძალიან გიყვარს, ხო? ჩემო კარგი რა თქმა უნდა, პარიზში უნდა წასულიყო ეს იტალიელი ებრაელი ბიჭი, ხო? რა თქმა უნდა. თავის მემაში პარმაში რას გააკეთებდა, რა მოხდებოდა, ხო? წავიდა იქ. იგივე ხო ბარსელონა მიუხედავად არჩევნური ქალაქია, რა თქმა უნდა, პიკასო ჩავიდა, რა თქმა უნდა პარიზში, ხო? შაგალიც ვიწებსკი და რა უნდა ვიწებსკი, ხო? ჩავიდა რა თქმა უნდა პარიზში. აი ასე ხდება, ხო? მაშინ ასე ჩავიდა. დიდი ტურნირები მხატვრობაში ტარდებოდა პარიზში. ოდისეას გარეშე აფერ გამოდის, მაგრამ დღეს ოდისეა უკვე მიმართულებები არ არის კონკრეტული. გაუთავებელი თუ აი დაშლა, ინტერფერენცია გადაკვეთებია სულ. აი ეს უკვე რა თქმა უნდა შენ უკვე გაგიყვანა, გაგისროლა უკვე გარემოში და დაუცველი ხარ ცოტა, თუმცა მართა უნდა გიცავდეს რაღაცა სისტემა, მაგრამ სიმართლე აგრეთ ჩამოყალიბებული, აი სოციალურად რა უნდა გიცავდეს კულტურა ეკონომიკის პირობებში, ზუსტად არ ვიცი. თუმცა კრიტერიუმი მაქვს, თუ გნებავთ გეტყვით. რა არის კრიტერიუმი? კი, მაინტერესებს თქვენი აზრით. მე მაინც ეკონომიკურ კრიტერიუმებს ვეთანხმები ყველაზე მეტად გულწრფელი რო იყო ჩემი იდეოლოგიიდან გამომდინარე. ვფიქრობ, რომ ზუსტი არაფერი კრიტერიუმი არ იქნება და ყველაზე ზუსტისკენ უნდა ვისწრაფოდეთ და ყველაზე ზუსტი მაინც ალბათ ჩემი აზრით იქნება ფასი, არა ზუსტი და არა. მაგრამ ვინადებს ამ ფასს გააჩნია? მომხმარებელი თავისუფალ ბაზარზე. ხო და აი მომხმარებელი ხა მხატვრობასთან და არხთან დაკავშირებულა რთული. მე მაინც მგონია რომ თუ კარგი პროდუქტია, ანუ თუ ძვირადღირებული პროდუქტია, აუცილებლად გამოჩნდება ვინმე, ვინც მიხვდება რომ კარგი პროდუქტია. თავარი ხომ მიხვედრა არის. დღეს ძალიან რთულია, მაგრამ რა თქმა უნდა გეთანხმებით. მაგრამ რაღაცა გარკვეული ზურგი მაინც გჭირდება. ეხლა ბენკს ვინ დაინახავდა რო არ ყოფილიყო ლონდონში. ხო, ბენკს რომელიც რაღაცებს აკეთებს, საოცარ რაღაცებს აკეთებს პირდაპირ შეიძლება თქვა. აი ვინ სტენსილებს აკეთებს ხო კედელზე და ჭრიან მეორე დღეს რომ მიაქვს მუზეუმში და მილიონებად იყიდება ხო, წარმოუდგენელია. ხო, მაგრამ ასეა ხო. თქვა რომ არ ყოფილიყო დემინჰერსტი ხო, თქვა იქ სადაც იყო ამ შემთხვევაში ისევ რა თქმა უნდა არ ყოფილიყო ჩარლს საჩის წრიდან ხო არ ყოფილიყო იმ წრეში სადაც აი სწორედ ყველაზე ელიტისტურია თავისი არსით ხო თითქოს ანდერგრაუნდული ხელოვნება უცებ გამოვიდა ახლა ბენკსი პირდაპირ განასახიერებს ხო ამ ხელოვნებას რომელიც თითქოს აი კონტრკულტურულია ხო თავისი არსით ის კი არა ამასაც სოდბის ალბათ იცით ალბათ ეს სკანდალური ძალიან საინტერესო პერფორმანსი ჩაატარა ალბათ გახსოვთ რომ ესე გაიყიდა ნამუშევარი და როგორც კი გაიყიდა ჩაირთო თქვენ ის რაღაცა დაიჭრეს ნამუშევარი და ნაგავში გადაიყარა. ჩართული ქონდა ის შიგნით ეს უყურებდა რა მოკლედ და ჩართო და დაიჭრა და აი ეს რომ ხალხს ოჭრის ის. ხო, მესმის. ესე გადაიხადეს მილიონ ნახევარი და უცებ ნამუშევარი ესე იგი განადგურდა როგორც კი გაიყიდა. ესე იგი ძალიან თამამისულებია, მაგრამ ეს უფლება აქვს ამ კაცს დააკეთოს, მაგათ ხო უნდა მიხვიდე. ეხლა ჩვენთან როგორ ხდება ხოლმე, ხო კრიტერიუმზე გეტყვი მაშინ. მე კრიტერიუმს ისევ და ისევ რჩები, არა მარტო აი პირდაპირ ზუსტი კრიტერიუმით, რომელიც როგორ გაიყიდა, თუ არ გაიყიდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაინც არ ამგონია რომ ნამდვილი არტი მხოლოდ დიზაინი იყოს. დიზაინთან დაკავშირებით გეთახმები, დიზაინი აუცილებლად კომერციული უნდა იყოს. ეხლა თვითონ ტერმინი დიზაინი კი ღვთის ხელწერას ნიშნავს. ლათინური წერა დიოზიგნო ხო მაგრამ დიზაინი მაინც მორთვაზე ორიენტირებული კულტურა ხელოვნება მაგრამ მხატვრობა არტი არ არის მხოლოდ მორთვა ეგ დამოკიდებულება სამყაროსთან მიმართებაში დამოკიდებულება მაგრამ მაგასაც შეიძლება ფასი კონდეს ხო მაგრამ აი ხა ხონა მიიტანო უფრო ძვირი ღირს მე არასწორი დამოკიდებულება მაქვს და უფრო იაფიღეს. ანუ ფასი მგონია ერთადერთი კრიტერიუმი, მიცი თქმა მინდა, ბატონ გია, ფასი მგონია ერთადერთი კრიტერიუმი, რომელიც დანახვადია. ანუ აი შეიძლება რაღაცა თქვენ ვერ დაინახოთ, მე დავინახო ან პირიქით მოხდეს, მაგრამ ფასი არის ისეთი, რომელსაც ყველა ვნახულობთ. ამიტომ მგონია ყველაზე ზუსტი კრიტერიუმი. კი ბატონო, ხო, მაგრამ აი მაგალითად მგონია რომ ხო, აი აბასთან გაიყიდა ლეონარდო, იმას დაუბრუნდები ჩემ კრიტერიუმს თუ კრიტერიუმის. ლეონარდოს ეგრეთ წოდებული ნამუშევარი გაიყიდა 9 მილიარდად.
ესე იგი სალვადორ მუნდი ქვია ამ ნამუშევარს, სამყაროს მხსნელი, მასხოვარი რა. ხო, ეს ქრისტია დახატული, მე რა თქმა უნდა ამ სურათის არსება ვიცოდი. რა თქმა უნდა ვიცოდი, და ხარ მილიარდზე ლაპარაკი ხალხო, ეს ყველაზე ძვირადღირებულ სურათად შეიძლება ჩაითვალოს, რომელიც გაყიდულა, ხო? მაგრამ ყოველთვის ვიცოდი, რომ მისი მოწაფის იყო ფრანჩისკო მელცის დახატული იყო, ყოველთვის ვიცოდი. სურათის არსება ვიცოდი და რა თქმა უნდა გავუგდი, მეთქი როგორ შეეშალება, გავიგე მე კონტექსტი და მივხვდი. ერთმა რუსმა მფლობელმა მეორე რუს ჩააბარა სურათი. დანარჩენი თქვენთან დააკავშირეთ ხა რუსი მილიარდები და ერთმა მილიარდერმა მეორე. ვფიქრობ რომ გარეცხეს ფული რა. ძალიან დიდი ოპერაცია ჩაატარეს. ნუ იმას მეთქი რა თქმა უნდა. გია შენ სწორი იყავი ჩემთან ვთხარი. რადგანაც ამად გაათამაშეს ყველაფერი გასაგებია. მე მყავს ერთი ძალიან კარგი მეგობარი, ერთად გავიზარდეთ, დღეს ნიუ-იორკში ცხოვრობს. რომანი, კრიხელი ვენესუელი, უსაყვარლესი მეგობარია და მაგის ნამუშევარი გაიყიდა $4 მილიონ. ქართველი კაცის, ნუ ქართველი ებრაელის, ნუ ქართველი არჩეულებრივი ბიჭია, მონჯერს. ნუ ჩვენ წრეში ეს ყველაზე მაღალ ფასის მხატვარია და ამერიკა თვითონ გიოგას $4 მილიონ. $4 ბიჭო, ხა ამხსენე როგორ გაიყიდა, ხა მითხარი. და მეუბნება ასეთ რაღაცას. აი ხა ჭვიანი ადამიანი ბრძანდები, მომისმენია დაფიქრდი. ასე იგი ჩელსის ვიმფლობს აბრამოვიჩის შეყვარებული სპორტები დაახატინა. ეს რეალისტური კარგი ხელი აქვს ამას. ფოტოსავით ხატავს, ხო? ხო, ირინა თუ რაღაც ასეთი. ეს ცოლი არ არის, მისი გერლფრენდია, დაახატინეს ამას და ამისი მენეჯერი, ჩემი მეგობრის მენეჯერი არის ებრაელი ბიჭია, ესეც და მიყიდეს არაბ შეიხს. 4 მილიონი გადაიხადა არაბ შეიხმა. აბრამოვიჩის საყვარლის სურათი. სურათი გადაიხადა. ეხა რა ვქნა? ეხა რომელ ხელოვნებაზე მელაპარაკები აქ? ხო და ეს მეკითხება, როგორ მოგეწონა? მე ვთხარი შუბლია ძალიან კარგად და ხატული შუბლი. და არა მართლა საოცრად ყოდა გაკეთებული, იმიტომ ძალიან რთული ხე წარმოვიდგინე ეხა ეს გოგოჭა. დაახემეთ კი ეს გოგო, კი ცოტა ხანს მოვიდაო რაღაცა დაჟდომერი ფოტოები გადავიღე და გავაკეთე. უკან არა, ოსტატია საოცარი და იმიტომ შეძლო ხატვა, მაგრამ მე მაგათთან იმპაქტი დამარცხავდა, იმიტომ თუნდაც აბრამოვიჩი ყოფილიყო კიდე უფრო მეკანგალდებოდა ხელები და წარმოიდგინე რა ხდება. აქ ეხა მხატვრობას თუ თქვენ ხედავთ, ძალიან გთხოვ მითხარით რა. მეჯერის სურათი არ მინახავს ამ არა, თვითონ ფაქტს ეხა ამან რო შეასრულა ეს ოსტატია და შეასრულა. სხვადასხვა რომელმა დიდი საქმე გააკეთა ჩვენ მუზეუმს 4 თავის სურათი აჩუქა და ეს ჩემთან იყო ჩამოსული და გადავეცით. ძალიან კაია, მაგრამ დრო ყველაზე ძვირადღირებული მხატვარია. ალბათ ოფიციალურად ალბათ იცით რომ ყველაზე ძვირადღირებული მხატვარი ჩვენთან არის გიგოგაბაშვილი, რომელიც $1.5 მილიონზე მეტად გაიყიდა, ევროდ გაიყიდა ამდენიმე წლის წინ სოთბისის მასე რა ქვია აუქციონზე. ამიტომ ყველაზე ძვირადღირებული ის არის და მაშინ აკადემიის რექტორი ვიყავი და როგორ შემეშინდა იცით რომ ჩვენ დაწერილ აკადემიაში 8 ორიგინალი გვაქვს მისი. ხო გიგოგაბაშვილი ხო იქ ცხოვრობდა აკადემიის შენობაში, იქ პროფესორები იქ ცხოვრობდნენ. ხო და გავაქარეთ და შევინახე ბანკში ჩავაბარე TBC ბანკს რომ 25 წელს არა მე ვთქვი ეხლა წამოდიეს $1.5 წამოდგინე რა არ ხდება თბილისის ომები რო იყო იმის შემდეგ მოგეხსენება თელი ჩვენი მუზეუმი კრანახი გაიტანეს და აი მაგაზე მინდა გკითხოთ თბილისის ომზე და 80-იანი წლების საქართველოზე მხატვრობის მიღმაც როგორც თქვენ როგორც გონიერ ადამიანს რომელიც იმ პერიოდში ცხოვრობდა თბილისში თქვენ თვალით დანახული იმ პერიოდის თბილისი მაინტერესებს და ეროვნული მოძრაობა მაინტერესებს, ზოგადად მაინტერესებს იმ პერიოდის საქართველოს თქვენ თვალით დანახული. ხო, ესე იგი თუ გავითვალისწინებთ რომ მე აქ ჩართული ვიყავი და აგერ ცხოვრობ ინგოროყვაზე, ყველა აგერცევით, ხო, ეს სამი ყველაფერი ჩემთვალზე ხდებოდა. ანუ მე ვცდილობდი ეს ამე სახაკიდებად შეძლების დაგვარად, თან სიმით ხან წინასწარაც რაღაცა გამომდიოდა ხოლმე. ერთ ფაქტს მოგიყვებით ჩემი ცხოვრებიდან, თუ გნებავთ უფრო დეტალებში შევიდეთ, თუ კიდე უფრო ზერელეთ. მოგეთ თბილისის ომი მიდის, ბათქაბუთქია რა, მე ინგოროყვას 14-ში ცხოვრობ. ხო და ამჯერად სიტუაცია, ცოლშვილი ჩემი სიდედის და სიმამრის სახლშია. და ლაშა ცალკეა. ხო და მე და დეიდა ჩემი ვართ ეკა და იქ მეზობლების სახლი დაეწვათ, იქ რაღაცა მოკლეს რაღაც. საშინება ხდება თბილისში. ხო და ამ დროს უცებ ხო ფიქრობ აი მინდა გამოვხატო რა, აი ხო გაწუხებს მე გამოვხატო, როგორ გამოვხატო. ფიქრობ აი როგორ გამოვხატო, ფიქრობ და უცებ ირთვება ტელევიზორი, სხვა შორ ტელევიზია არ მუშაობდა, უცებ ირთვება და ვეძებ მეტაფორას რა, აი რაღაც ნიშნით ავსახო ეს ახლა პირდაპირ დავხატო, ახლა გამოვარდნილი თქვა კიტოვანი როგორ ისვრის რაღაცასაც, იქ არ მინდა თლად. თუმცა ეგეც დავხატებ გავსი რაღაცა, მაგრამ ეს არ თვლებს რამე, ეს პლაკატი უფრო ანტი-პაციფისტური თუ რაღაცა, ანუ უფრო პაციფისტური. ხო და რაღაცა და
ხედა უცებ ვრემია, დაიწყო ვრემეს ცნობილის რო არის ასე ვთქვათ გუდი და უცებ რაღაცა საქართველოზე მიდიას, სიუჟეტი არ მიდის საქართველოს, არაფერი მიდის და უცებ აჩვენებენ. ჩრდილოეთ ყინულოვან ოკეანეში ნახეს გემი, რომელშიც ტრიუმების სავსეა თევზით, ეკიპაჟი დაღუპულია. ყინულში გაიჭედა, ეკიპაჟი დაიღუპა, ტრიუმის სავსეა თევზით. და რა ქვია, არ მგებს არ გაინტერესებთ ამ შხურას. ქართლი. ქართლი? დიახ. ხა მეტი მეტაფორა რა გინდა ცხოვრებიდან. ქართლი, რომელიც გაჭედილია. გაჭედილია, ხალხით სავსეა, თევზით სავსეა და არ აყავს ეკიპაჟი. ნუ პირდაპირ ხო, ნუ მე არაფერი რაც დავიმახსოვრე და პირდაპირ დავხატე. მოგეთ არავინ არ მიგაჩნდათ ეკიპაჟის ღირსად იმ პერიოდში. იმ მომენტში რაზე ელაპარაკე, მე ზვიადის მომხრე ვიყავი და ყოველთვის ასე იყო. ახლა რო იბრალებენ ზუსტად იმის აპირისპირ იყო ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, იყო რაღაცები რომელიც შეიძლება არ მომწონდა, მაგრამ როცა ვხედავდი გარშემო რა ხდებოდა, ხა რაზე ელაპარაკე, ერთ ფაქტს კიდე მოგიყვები, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, ძალიან. მე არ ვიცი როგორ მოგეწონებათ, მაგრამ ასე მომაუყვეს. მოგეთ მე იქა ვარ ესე გამოკეტილი და უცებ გამოდის ყარყარაშვილი და ასე რაღაცას ამბობს. თუ მე მეშლება, თვითონ თქვა ასე ხა მოგონ შეუულია ხო ლაპარაკი. ამბობსო ჩვენო მოგეთ ეს ბუნკერიდან ვერ გამომიყვანოთ ზვიადიო და ჩვენო მეგობრებმა მოგცესო იარაღიო. ძლიერი იარაღიაო, ჩვენ ჩავაგდებთ ამე არ ახსოვს ეგ ამ ეზოში პარლამენტის მაშინ უმაღლეს საბჭოს, უზენაეს საბჭოს ეზოშიო და მწოდვის სახლსო დავანგრევთო, მოსპოვთო და ავაშენებთო ეკლესიას, ის ადრეანად ეკლესია იყო. ის სობოროზეა ლაპარაკი, რომელიც რუსების აშენებული იყო, ხო? ეხლა მე ავქრა ხა, ნუ უცებ გავიაზრე რასთან გვაქვს საქმე. რა ყომბარა უნდა, რა უნდა იყოს ამისთან, რომ ჩააგდონ. მან ეს სამოდენა ასე ნაშენი, ასე მკვიდრად ნაშენი შეიძლება გახეთქოს და დაანგრიოს და 500-600 მეტრის გამა რადიუსში არ დალეწოს არაფერი. ხო? შანსი არ არის. ამ დროს ჩემო ძვირფასო იაგო, ზუსტ 500-600 მეტრის რადიუსში ყველაფერი რაც საქართველოს ღირსებას წარმოადგენს. ეს მუზეუმი, საცავი, ბიბლიოთეკა, ჩვენი ძვლები ილიასი დაკაკისევით, ხო? ხაშვეთი წინ. ხაშვეთი, ყველაფერი აქ არის. თელი საცავები აქ არის. ნუ რაზე ვლაპარაკობთ? ხახულის კარები აქ არის და აჭისყრეთის ხატი აქ არის და ფიროსმანი აქ არის. ყველაფერი აქ არის. რაზე ვლაპარაკობთ? და მაშინ დეიდაჩემი პატრიოტი მეგრელი ქალი იყო, ხა ესე კი არ არის კაცო, ხო და მე დეიდის გაზრდილი ვარ, იცოდე მეგრელი დეიდის ხო იცი ეს განსაკუთრებული რაღაცა. ხო და წადიო მითხრა. მე თქი, უნდა ვნახო ერთი პოეტი ქალი, რომელიც ვიცოდი რომ იყო იქ. ზღვაზე. სადაც იყო შტაბ როგორც იტყო და ოპოზიციის. ხო, ოპოზიციის თითქოს იგი სიგუა და ასე შემდეგ რა. და წადიო ის ნახეო. ახლა და მე აღმოჩნდა რომ ქურთუკი მაქვს სამხედრო ბუშლატის ტიპის რა და მაგრამ კუბოკრული შიდა იქონდა და ასე წითელი იყო. მოდი გადმოვატრიალ სამძრა საინტერესო გადმოვატრიალ ის შავიცი რომ არ მომფუთეს ვიღაცას არ ჩათვალოს რა ისა ვარ. ბოევიკი არ ეგრე. ხო და გავედი და დეიდაჩი წეწალი პატარა ქალი გამოვყვა თითქმის 26 კილომეტრის მეტრო იყო შავლაბარის მეტროსთან გავიარეთ ასე ინგორაყას ქუჩიდან გადავჭი სხვა შორის არც სრულყოფე გავიარე ვიღაცებს კი დავინახა აქეთ-იქით და რაღაცა რუზრუზები ინჟინერ ხო და გავედი მივედი და დავრეკე ბუნებრივი ამ ქალბატონთან მეთქი ასე თქვა არ იტყოდა მაგასო მეთქი თქვა ხო არ იტყოდა კაც გავარკვევო მაგას მაშინ მობილურები არისო ხო და ნუ დაახობ დაწუთში გადმორეკა იქით და მეუბნება არა კაცო მაგას არ აპირებს აბა რას აპირებს არა ეგ სადააქვთ კუბა რა აპირებს უბრალოდ ერთ ცისტერნასო ან ორსო ეს იგი ბენზინის ჩაუშვები ქალაქის კანალიზაციაშიო და ცეცხლს მიცემერო აი მაშინ გულინ მართლა გამისკდნენ წარმოიდგინე აქ კი არ დაიწვებოდა ყველაფერი ნუცუბიზე შემოარტყავდა უნიტაზებს ეხლა უგესმის ხო ტრიანი კომუნიკაცია აი ვიფიქრე ესენი ვინ გესმით რასთან ქონდა საქმე ეს იყო მართლა იდიოტიზმის და კრეტინიზმის გამოხატულება რეალურად რა ნუ აი მაშინ იყო რომ ვიფიქრე რომ ალბათ ეგ არის აი ხო ამას მოყვა ის რაც გითხარი ტრიუმფთან დაკავშირებით ამას ისევ აფეთქება ჯობია ხო თქო და ჯობდა მაგრამ და აქ იწოდა ყველაფერი რა ფაქტიურად წარმოუდგენელი არაფერს არ ტოვებდნენ აი ეს არის უცნაური რომელიც აი ყველა ვიგრძენ რომ დაუცველი ხარ და რომ მართლა თამაშობდნენ ჩვენით რა ჩვენ ცხოვრობ და ამას ეხლა ვიგრძნობს ყველა შორს არ გიქონოთ რომ ეს შორს წასულა ეს შიშები ჩემგან ამას ერთ ტელემაში დებატებში მიმიწევ დებატი არ იყო საუბარში მომიწევთ მე ვთქვი რომ გაისვრიან რა თქმა უნდა გაისვრიან როგორ მაშინ ეს ხალხს აშენებთ გარვაშინებ მაგრამ ვიცი რომ გაისვრიან ხო ფიქრობთ რომ საკმარისად ვერ ვისწავლეთ ჭკუა 90-იან წლებში
იმისთვის რომ დღეს იგივე არ გავიმეოროთ. არა, ვისწავლეთ რაღაც დონეზე ვისწავლეთ, ხო, ასეთ უბედურებას იმედი არ ჩავიდეთ, მაგრამ გასროლით რომ გაიცვლიან ფაქტია. ბატონ გია, ვიღაც ასე წერტილოვანი დარტყმებით. კი, მესმის. თქვენ თქვით რომ ზვიად გამსახურდიას მომხრე ვიყავი მეო. აი თქვენი თვალით დანახი ეროვნული მოძრაობა მაინტერესებს. როგორ დახატავდით მათ? დავხატე კიდევაც. დახატე კიდევაც. ხატულიც მაგდა ბევრი სხვადასხვა. მაშინ შეგიძლიათ მომიყვეთ თქვენი. შეძლებს ეგორად შევეცებ. ჯერ ქართლის ცხოვრებაში ჩავდა კიდეა, ხო? თავის დროზე რომ დავიწყე. ეს ვიაც შორიდან მაშინ ვიცოდი, ახლოს არ ვიყავი, მე არ აქტიურობდი, მე უფრო მეტად ჩემი სპეციალობი და ჩემი. ხა, მე და სოსო წერტელი ვიყავით კურსელები და უახლოესი მეგობრები, თვითფრინავის გადაცემის ამბავი. ხა, წარმოდით ჩვენის და პირველი სტიქაროსნები ვართ ჩვენ. ეს სად იყვნენ ესენი მოსულები ეკლესიაში რომ დავდეთ ჩვენ კგბ დაგვდევდა პირდაპირ კგბ-ით ხო მე იმიტომ წავედი ეკლესიაში სახარების წაკითხვა მინდოდა გუცბად მინდოდა რა ეწერა სახარების წამიკითხა სად იყო ეს იგინე მაშინ ოჯახებში კანტი კონდა და არავინ არ გვაძლევდა როგორ იყო მაშინდელი ეკლესია ეკლესია იყო ცარიელი ფაქტიურად რომ მივედით არავინ არ იყო ახალი მოსული იყო პატრიარქად ილია მეორე მე ხა გეტყვით ეგ მოვიდა 77 წლის 25 დეკემბერს და დაახლოებით მარტის ბოლოს 78-ის მე და სუსო ვიყავით უკვე მასთან იქ ზიოში. რომ შევხედე გამიკვირდა, იმიტომ ყველა მოდელი წარმოდგენილი მქონდა, გზელი წვერი და უმუშავებელი წვერი და ცოტა სიფუტკუნა და რაღაც ასე და უცებ აღმოჩნდა რომ სიმპათიური ადამიანთან იღიმება რა. ურჩეთობის შემოვიდა, იმ წელს შეგომჩებდა. ჩვენ ახლა მაინც აკადემიის სტუდენტები განსხვავდებოდით, მაინც სხვანაირად სხვადასხვა მოძრაობდით, ხო? ახლა ბოლოს ლედ ცეპელინი გვიყვარდა და დი პარპლ და ჯიმი ჰენრიქსი გზელი თვები და წარმოიდგინე მე ხე გზელი თვები და ასე იყო. ხო? და აი მაშინ დავიწყეთ, აი მაშინ დაგვიძახა და მაშინ შემოგთავაზე კიდევაც ხო სტიქარის ჩაცმა. და სახარებაც მაჩუკა. მაშინ რა შინაარსი ქონდა სტიქარის ჩაცმას? ნიშნავდა რიტუალს ვისწავლეთ. ვისწავლდი რა არის ამაში საიდუმლო, ის რომელიც მე არ ვიცოდი. რიტუალი ვისწავლე, მაგრამ საიდუმლო ბევრი ვერაფერი ვერ ამოხსენე. ისეთი ყოველ შემთხვევაში შეკითხვას რომ ვსვავდი, ხშირად პასუხი არ ქონდა ხოლმე. არ ქონდა პასუხი. უბრალოდ შემთხვევაში ერთი მეუბნება და კიდევაც ერთი სასულიერო პერიოდში ამდენს ნუკითხულობ პავლეს თორე twins კირევს. საინტერესო მე ვთქარი მამაობაში შენ დაწერე პავლეს უკეთეს და შენ წაიგითხავ მეთქი, მაგრამ ეს რაღაცები ხშირად ხდებოდა. მაგრამ ყველა საინტერესო ის იყო რომ აი ამ პერიოდში ზვიადი ახალი ჩამოსულიყო გადასახლებიდან. ის და იდგა მარცხენა სვეტთან. იდგა მარცხენა სვეტთან იდგა. ზუსტად მე არ ვიცოდი ამბროს ხელაას საფლავთან იდგა თურმე და წმინდა ნინოს ჯვარს პერიოდში ის ხო იგივე თემური ჩიხლაძე მამა თეოდორე რომელიც მე შეწირეს ამ ბიჭებს ხო როგორც ბანდის მეთაური ხო და სხვა ბიჭები ზურა ჭავჭავაძე რომელიც იცით არ დაიცვალა მანქანაში იმასთან ერთად ხავარიაში მე რა კოსტავასთან ერთად ისინი ჩვენ ერთი წრე ვიყავით ხო არ მეგობრობდით მაგრამ პატივისცემა ერთმანეთს გქონდა მაგრამ ხა ესენი არ მიდიოდნენ სხვადასხვა ზვიათთან. მე მივიდიოდი ზვიათთან, იმიტომ თვლიდა რომ მან ჩაუშვა ამერიკელებიო. ძალიან საინტერესო ის ურთიერთობა იყო. ამერიკელები მონანიების ამაზე უნებოდნენ. ნუ ახლა ის ვერ იყო, მე ვთქვი ეს ტაქტიკური სვლა იყო. მეთქი აი გულწრფელად ვამბობდი. ხოჭერ მე აღმოჩნდა კიდევ ის, რომ ბატონმა მე რა მათქვა ეს, მე რა მათქვა, მე გადასახლებიდან ჩამოვიდა, რომ ეს იყო ტაქტიკური შეთანხმება ამ ორ ადამიანის შორის. ერთ-ერთი მაინც უნდა ყოფილიყო გარეთ. უბრალოდ მე მივიდიოდი და მახსოვს მივიდოდი ზვიათთან და ეს საინტერესო რაღაცა მითხრა. ნუ არ დეჯმე კითხებოდი რაღაცები. ჯერ წაკითხული ქონდა მისი დისერტაცია, ის ქექავი ბავშვი ვიყავ რაღაცებს მაინტერესებდა. ეს არის დისერტაცია, ხა დღეს შეიძლება არ ვიცი როგორ სტაბილურს მოახდეს, მაგრამ მაშინ ამ დისერტაციამ ჩემზე გამაუგნებელი სტაბილურობა მოახდინა. ეს არის ვეფხისტყაოსანში ერთარსება ერთი შესახებ. იმ პერიოდში პირველად გავიგე რას ნიშნავს ეს თქვა შუაღამის მზის იდეა, რას ნიშნავს ეს არაპაგელი, რას ნიშნავს საერთოდ ეს მისტიკური არსი ვეფხისტყაოსნის. აი კი ყო ამ ხოდა თუნდაც ამიტომ წემდი მას პატივს თავი რომ დავანებო თქვათ რა შეცდომები დაუშვა როგორ ფიქრობთ? რა იყო მთავარი შეცდომა? არსებითი შეცდომა არაფერი არ იყო. ჯერ ვერც მოასწრებდა ვერაფერს. სულ რაღაცა 3 თვეში უკვე ოპოზიცია ისე დარაზმა, ისე შეიარაღებდა. 6 თვეში კიდევ უკვე რეალურად უკვე წავიდეს პროვოკაციები გაუთავებდა, რომელშიც ზვიადი არ მონაწილეობდა არანაირად. აი იქ რაც მოხდა თქვათ იგივე ედეპეს გამოყენებით, ედეპეს მიტინგის დარბაზს ეს სრულად მოულოდნელი იყო. მისთვისაც და ყველასთვის წარმოუდგენელი იყო. და იმდენად არაფერი ვიცოდი ჯერ და თვითონაც ხო აი მოსულიყო ამ ტალღაზე, ხო მოულოდნელობის გამო მართა გაუგნებული იყო ყველა რომ მაშინ გვალმა მაგიდამ მოიპოვა ხმების ამდენი ასეთი უმრავლესობა, ასე რომ რეალურად აი შეცდომათ ვერ ვიტყვი, ეს ჯერ კიდევ ბევრი რამე იყო გასაცნობიერებელი და გასაკეთებელი. პირველი ნაბიჯები იყო შეიძლებოდა ამ მაგის თავიდან აცილება. შეიძლებოდა რომ ცოტა მეტი სიფრთხილე გამოეჩინა უმეტეს შემთხვევაში იმ ადამიანებს რომელსაც მართა პატრიოტული სული ჰქონდათ. აი იგივე თქვა და იყო ასეთი ქარტია 91 ხო ჩემი მეგობრებით იყო დაკომპლექტებული ხო რომელსაც ჩვენ ერთად გავიზარდეთ იქ იყო თქვა თედო პაატაშვილი თეგოდი ხამინჯა ჩემი უახლოესი მეგობრები იყო ხელიც კი მოვაწერე ქარტიას ხო ჩემ ქარტიაზე მე მაქვს ხელი მოწერე ხო
და ფიქრობდი რომ შეიძლებოდა რაღაცა ბალანსი, მაგას ბალანსი ვერაფრით და მით უმეტეს მე ამაში ჩართო კრიმინალური ცნობიერების და რა ვიცი, კგბ-შნიკური კრიმინალურა ეს ერთად და ხო იგივე ხალხი მუშაობს ეხლაც, ხო თქვა იგივე ხა მე კიდევაც ვიცნობდი მხატვარი იყო ეს კაცი იყო სასაცილო. მორის ვლამინგს აქვს ეს ფოვიზმის ერთ-ერთი ლიდერია, ძალიან მაგარი ფრაზა ნათქვამი რა. მხატვარი რომ არ ყოფილიყავი, ტერორისტი ვიქნებოდია. მხატვრების საშიში ხალხი ხო, მაგრამ რა, იგივე გაიხსნა თავდასხმა ტროცკიზე პირველად ვინ მოახდინა. მე ამის თავარი ხატვარი ვიცი ჰიტლერი ბოლო. აი, ცუდი მხატვარი იყო. მაგრამ კიტოვანი როგორი მხატვარი იყო? ნუ ეს ძითა დეკორირებას ახდენს. მაგრამ ისეა მე როგორც ვიცი, მისი გაკეთებული უნდა იყოს, აუცილებლად ბავშვობაში ნახე სამეგრელოში უყვარდათ ხოლმე ეს განსაკუთრებით ბროლის ვაზები იყო, ბროლის როგორც იცი, ბროლის ყანწები არ გინახავს ბავშვობაში. აი მაგის გაკეთებულია, მაგის საამქროა, ხო, მაგის საამქროა, რო იცოდე. ეგ ზურაბ წერეთლის მარჯვენა ხელი იყო. ეგრეთ წოდებული ვიშიბალა. აი ფულის ატკატის აღების დიდოსტატი იყო მან. ძალიან საინტერესო იყო, როგორც მე ვიცი, ეხლა ეს ზუსტი ინფორმაცია არ აქვს, ვიცოდი რომ მაგას აქონდა წილი ატკატი ხა რამე დღესაც მუშაობს. არ შემიძლია არ სპეციალურად მონუმენტალიზმი რატო იზიდავთ დიქტატორებს და ავტოკრატებს? ხო, ეს არა მონუმენტალიზმი ამ შემთხვევაში დიდ ზომებზე თქვი და არა თქვა პირდაპირ ხა გერნიკას დიდი ზომი შევარია, მაგრამ ხა ვინმე იტყვის რომ ავტორიტარიზმის შედევრია. არა, ბუნებრივია ეს იმიტომ რომ მაქსიმალურია და ტოტალურია თავისი, მომცველია ყველაფრის. საერთოდ ეს ძალიან რთული თემაა, მაშინ ლექცია უნდა წავიკითხოთ მაგასთან დაკავშირებით. მე არავით არის პრობლემა, შენ თუ გაუძლებ. არა, თუ ლექცია არის იმაზე, რატომ მოსწონთ მონუმენტალიზმი დიქტატორებს და ავტოკრატებს, იმიტომ რომ რეალურად აქედან იწყება, ხო? აი თქვა, აი პირველი ყველა დიდი ქნილება, ხო? ხუფუ ხეოფსის გენიალური, ხო? ეს პირამიდა, ხო? ხა რეალურად მთელი ქვეყანა აშენებდა ამას და ფაქტობრივად ამან შექმნა ეგვიპტე. ეგვიპტის სახე არის პირველი პირამიდა. შეყვარ გონე მე აშენებე კიდე პირამიდებს. მეხუთე თაობამ დაამთავრა მეხუთე დინასტია ქვია, ამაზე მორჩა. მე პატარ-პატარა პირამიდი კვები და მე საერთოდ ჩავიდე მიწაში. რეალურად უკვე ველთაზე განიროარი, ხო? ველი უბრალოდ. საერთოდ სამარხი არ ჩანს. საკურთხევლები კი აქვთ ლუქსორის ტაძარში, ამონის ტაძარში, მაგრამ ის უკვე აღარ არის. აი ქვეყნის სახეთ ქცევა პირველი, როდესაც აუცილებელია ძლიერი, ასე ვთქვათ, მოძრაობები რა, აი ძლიერი თქვა, აი რადიკალური განაცხადებების მიღება, რა თქმა უნდა, იწყება მონუმენტური თვითგაცხადებით და საერთოდ მე კიდევ ვიტგენშტაინი ამბობს, რომ დიდი კულტურა, დიდი ცივილიზაციები, დიდი არქიტექტურას ქმნის. აი პირდაპირ აქვს, რა თქმა უნდა, იგივე თქვა თავის დროზე დემოკრატიის მამა, ათენური დემოკრატიის მამა, პერიკლესი, ხო? ასაკეთებდა. აკროპოლისზე აშენებს ხო თავის გენიალურ კომპლექსს ხო? მანამდეც იყო მე ეს ხო ქსერსემ დაანგრია და მერე შენდება ეს. დიდი გაცხადებები ეს დიდი ძრების სურვილი და დღეს ეხა მონუმენტალის ეს იდეა აღარ აქვს მოგეხსენებათ ეხა პირიქით ეხა უფრო დაშლისკენ ან დროებითობისკენ და პატარა ჩანართს გავაკეთებ და მიხვდები რის თქმამიდა. მაშინ რა ქვია, რა თქმა უნდა დღევანდელი დემოკრატიის საფუძველი ანგლო-საქსონური ცნობიერება მე ასე მგონია ხო? ასე ამაზე დგეს ხო? ამ შემთხვევაში რაზე ვლაპარაკობთ? ეხლა თუ მოხდებით ტრაფალგარის მოედანზე, რომელიც თავისთავად შუაში დგას ადმირალ ნელსონის ქანდაკება, ჩვეულებრივი წარსულის ის მონუმენტალიზმისა და თქვა იმპერიული ცნობიერების ხატსახე, გამარჯვებული იმპერიული, სულ რამდენიმე მეტში იქიდან ბოუდიკას ქანდაკება, ალბათ იცით არის ბოუდიკა, ეს არის ბრიტთა ერთ-ერთი ლიდერი ქალი, რომელიც დაუპირისპირდა ადრიანეს რომს და იქ აწერია მშვიდად იყავი ბოუდიკა. შენ დაგამარცხეს რომაელებმა ჩვენ უფრო მეც დავამარცხებთ მე და მარცხეს იმპერიოდში როდესაც ჯორჯ მეხუთეს პერიოდის ქანდაკება. ეხლა რატო გიყვება ამას? და იქ არის ერთ-ერთ ამ ტრაფალგარის მოედანზე ერთ-ერთ ფლიგელს არის დიდი კვარცხლბეკი, რომელშიც ყოველ წელიწადში 4 ჯერ იცვლება. სხვას ვარ იცვლიან როგორ მომეწონა ისი გავგიჟდი ისი ობიექტი. ფაქტობრივად აღარ არის მონუმენტალიზმი, ეს ტოტალური ტოტალიტარული დგომა დგას რაღაც ერთი და არ იცვლება. პირიქით ყოველ 4 თვეში ერთხელ იცვლება აუ რა კარგია. ვიფიქრე რომ მოდი თბილისშიც გავაკეთოთ ეს რომ ძალზე უკვე აი მონუმენტალიზმი ტოტალური კი არა, ეს იქნებოდა უკვე აი დემოკრატიული არ ვიცი, უფრო პლურალისტული ტიპის მონუმენტალიზმი თუ შეიძლება ასე ითქვას, ხო? რა მაგარი იდეა იქნებოდა. ადგილის მოვიფიქრე, მაგრამ ვერ გაიგეს ამოხრება. სადაპირებლით. ეკა, კაი ადგილია, იმიტომ რომ მაკდონალდსია იქვე. ყველაზე ხალხოსნური რაღაცა მარჯანიშვილის მოედანზე. აი, იმაში თან ახალგაზრდებსაც ეკრება საშუალება და ხანდაზმულად და მესაც პატარა კონკურსი გაკეთდება, გარკვეული მინიმალური თანხა, მაქსიმუმ 10,000 ლარი
და 4 თვეში ერთხელ, ან 6 თვეში ერთხელ გამოიცვალოს ობიექტი. საინტერესო ხო იქნება. ჯერ რამოდენად სტიმულია, ხო? თუ ძალიან კარგია, იმართლაც და თუ აღმოჩნდება კარგია, რომელიმე მუზეუმმა, ან რომელიმე სივრცე მუზეუმმა იყიდეს, რომელიღაცა სივრცე შეიძლება დეპორტირდეს, ასე ვთქვათ. მაგრამ რეალურად ეს იქნება სწორი. აი ეს არის სწორედ ეს პლურალისტური ტიპის მონუმენტალიზმის იდეა, რომელიც მე ძალიან მომწონს. ამ სამწუხაროდ, რომელიც ნახეს ვაშო ლონდონში. ამაში არ ვარ მე, ეს იგი ორიგინალური, მაგრამ ეს ნამდვილად ეს არის, რასაც მოგოცნებობ რეალურად. მე პირველად მაგას შევეხე, როცა მომიწია, აქ მე ხო პარლამენტის ოთახი რომ მოვხატე ეს დარბაზი, მეფეთა დარბაზი, მაშინ დამიკავშირდა ერთი ასეთი ჯეი სკოლის ხელმძღვანელი იყო, ჯეკ ჰამილტონი, მარინა ვაშაყმაძე ჩემ მეგობარმა დამაკავშირა ჟურნალისტიკის მაშინ, ხო? და მარინამ დამაკავშირა და მან თხოვა რომ მომეხატა მათი ჟურნალისტიკის ფაკულტეტის, ეს არის ბატენ-რუშია, ეს არის უნივერსიტეტის კედელი, აი ამ კონფერენციის დარბაზში. ნუ მე ჩავთვალე, ვიფიქრე ბათქაში და როგორც კლასიკურ მონუმენტებს და მითხეს არა, ჩვენ კედლებზე არ ვხატავთო. ეს დემონტაჟს რომ ემორჩილებოდეს. აი მაშინ შევეხე ამას, აი რომ შეიძლება მოიხსნას და რაღაცა სხვა. აი ეს საცლო რაღაცა დამემართა მირეკავს და მეუბნება ის ვიც მაშუალებელი იყო, რომ რა ტიპის ეს კიდათ დამცავი ზედაპირი და ციფრებს მიგზავნის. ეხლა გეგონება ხა მე ვიცი ეს ასე წარმოიდგინეს. მე დიდი ხნის ამბავს გიყობ. ეხაც არ ვიცი ეს არათარ და ქართულ ეხა რომელ ციფრს იტყვის? გააჩნია ქართულს. ხო, 7 რა მოკლედ რა და თქვი 7. ო, ჩვენთანზე ვიფიქრეთ, უნდა გიან ეხაც არ ვიცი რა 24 7, მაგრამ ასე დახვდ ანეკდოტი რა ხსა. და ვასემაც რაის აბა რაის პრიბორი დაახლოებით ეს ვარიანტი გამოვიდა მე. შეთქვაში. ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. ზარეთ. თქვენი აზრი მაინტერესებს, ნუ თქვენგან ახსნილი. მონუმენტალიზმზე გასაგებად ახსენე. კი, მე მგონი გასაგებად. კრიტერიუმი მაინც არ მეთქმევენ. დიდი შეამოვნებით მოგისმენთ მეგობრად. არის სხვა დროს იყოს, დამის შეკითხვა. მე მაინტერესებს თქვენი აზრი წითელი ინტელიგენციაზე. მათი თქვენი ახსნილი წითელი ინტელიგენციის ანატომია მაინტერესებს. რა არის ეს და რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ინტელიგენციისგან ან ჩვეულებრივი ხელოვნებისგან? ნომენკლატურულია რეალურად, ეს ყოველთვის მთავრობის ხარეს იქნება, დამკვეთის ხარეს იქნება, ფულის მიმცემის ხარეს იქნება. წითელი ინტელიგენცია სახესით და დღესაც მაგალითად ბიზნეს ხავს ეს ინტელიგენცია, რატო აფინანსებდა მაინდა-მაინც ისეთ ტიპებს, რომელიც საჯარო პერსონები, მსახიობები ძირითადად მომღერლები და მწერლების, ხო, ჩანა. რა არც ერთი მხატვარი არ დაუფინანსებია. არც ერთი ექიმი არ დაუფინანსებია. არა მხატვრობა უყვარს. ნუ უკაცრავად, რომელ მხატვრობა უყვარს მე gar ვიცი, ხო? ნამდვილად ეს მისი თქვა ის მხატვრობა, რომელიც მას უკიდია, კიდე ძალკეზე. ხა, ვერაფრით ვერ დამაჯერებ, რომ მას მაგალითად როი ლიხტენშტაინი ესმის. ხო, ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ მას ესმის, რა ვიცი, დემინჰერსტი, მას ესმის ანდი უორხოლი. აქვს. ყველაზე გამოუცემელი ისე რომ მე სხვა ერთი პერიოდი ვიხუმრე. ჩემი მოკლე ჯგუფი. ნიცშე თუ ესმის, ამასაც გაიგებს. კარგი ნიშნავს. ყველა ერთხელ ვიხუმრე ესეც საინტერესო რაღაცა რომ აი როდესაც ვერაფრით ვერ აიტანეს სასახლე ხო? პრეზიდენტის. მოკიდოს ამ კოლექციას და გამოფინოს იქ მე ვთქვი ხატოს საჯარო რა ასე არ არის მთელი ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმი, როჩილდის კოლექცია, ფორდის კოლექცია იქ არის ხო? ხირშხორნის კოლექცია, მილიარდერები პირდაპირ ჩუქრიდან ქვეყანას და ასე. და ჩვენ გვექნებოდა აღმოსავლეთ ევროპაში თანამედროვე არტის ერთ-ერთი საუკეთესო კოლექცია ხა. წარმოიდგინე, ლუსიან ფროიდი აქვს, კაც. ახლა ლუსიან ფროიდი ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული მხატვარია დღეს სოფლიოში. პიკასო აქვს ბოლოს დორა მაარის პორტრეტი 96 მილიონად აღელი. ხო, ასე რაზოლაპარაკობთ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ წითელი ინტელიგენციას რო დაუბრუნდეთ, წითელი ინტელიგენცია არის ხელოვნების ის ჯგუფი, რომელთა ძირითადი მიზანია რომელიღაცა პოლიტიკური ლიდერის მხარდაჭერა დროის კონკრეტულ მონაკვეთში. რომელიღაცა ან რაღაცი პარტიული იმის, რომელიც მათ კვებავს. 90-იან წლებში ბევრ ამას აბრალებენ ინტელიგენციას, წითელ ინტელიგენციას. რეალურად რა იყო მათი ბრალი იმ ქაოსში და იმ ყველაფერში, რაც იმ პერიოდში ქვეყანაში. მათი აგრესია პირველ რიგში სწორედ იმ ძრების მიმართ, რომელიც აქ ტარდებოდა და რეალურად ასეც იყო ხო, ვინ უპირისპირდებოდა იგივე ზვიაც ხო? ზვიათთან ბევრი ისეთი ადამიანი აღმოჩნდა, რომელიც დაწყენი ადამიანები იყო, ან ვერ შემდგარი ადამიანების ბევრი იყო და თან კიდევ რამდენი იყო ჩანერგილი ხო, უფალმა უწეს. მე და მე გავიგეთ ხო, რამდენი იყო ზვიათის გვერდით ისეთი ადამიანი, რომელიც არც და გაეკარებინა. თვითონაც იცოდა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რა იქნა ხო, არის ეს სიტუაცია, როცა გამოუვალ მდგომარეობაში ხარ. ასე მგონია მე. და მე ხა ჩემს ბაღჩაში ვიყავ ერთი პერიოდი დირექტორი, ასე თქვა და ვიცი რომ უნდა ვენდო, მაგრამ ისიც ვიცი რომ არ უნდა ვენდო, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს და ეს მასთან
იჭერ ურთიერთობას. აი და სამაგიერე ხა ქვეყნის მასშტაბით რა პრობლემა იქნებოდა მითქოს თორე არავინ არაფერი არ იცის და იმ ადამიანებმა წითელმა ინტელიგენციას ვთქვათ ის იცოდა რომ მათ ყავდათ ჯერ კიდევ თავიანთი ლიდერი რომლის ჩამოყვანასაც ფიქრობდა და ის მახსოვს ჯაბამ თქვა ერთხელ იოსელერმა ძალიან საინტერესო რაღაცა თქვა რომ რა უბედურებაო გუნჩი ყავდესო მარადონაო და ათამაშო ვიღაცა ისაო რაღაცა აღარ მახსოვს რომელი ფეხბურთელი თქვა ხო და მარადონა ვინ იგულისხმობა პელე თქვა პელე მარადონა თქვა პელე ყავდესო და ნუ იგულისხმობა რომ შევარდაძე არის აქ ერთ მოსკოვში და ჩავანაცვლო და დამთავრდება ამითი ყველაფერი და ეს უკვე ნიშანიც იყო გარკვეულწილად ხო და აგერ ყავს პელე და რა გინდეს ვიღაცა ფეხტიტველაშვილი ხო უკვე ჩანდა იგივე ერთხელ მახსოვს უცეს პოზიციები დაკარგა და შევარდაძემას თავის ადგილი მიუჩინა და როგორი ადგილი ეცი ჩემს ახალგაზრდობაში ასე იყო ხა ვიღაცა იტყვის რომ არა მაგრამ მე უფლება მაქვს და ვამბობ ძალის ორი ცენტრი იყო ძირითადად გამოკვეთილი ჩემის აზრით რა ქუჩა ძველ ბიჭურ ქურდული მორალიძე და კომკავშირულ პარტიული რა შვიდან ადამიანს არ გაახარებდნენ საქმეს ეგეთმოდა ესე დაგეტაკა და დაგახჭობდნენ რა ეხლა მე კარგად ვიყავი გაგებით რომ ძალაუფლება არ მინდოდა ნიჩიანური გაგებით არ მინდოდა ძალაუფლება ოღონდ როგორც ამათეს ნიჩე თორე ნიჩემ თათ ძალაუფლების იდეა არ არის ბევრად რთულად არის საქმე თუ კარგად ჩავხედავთ ხო კაი არ გვინახა ნიჩეს ლაპარაკი ხო და მე არც არ მინდოდა ბუნებრივია და რა მოხდა უცებ ჩათვალეს ამ წითელმა ინტელიგენციამ პარტიულ წითელი თქვა ასე ელიტარული ინტელიგენცია და მეორე მხარე ქურდულ ქუჩური ასეთი შავბნელი გაგება უცებ აღმოჩენს რაღაცა შეურდა გამოძრა რა თქმა უნდა უცებ შეიკრენ დაამუშავეს გააქრეს და მაგრამ მე მოვიდა შევარდაძე ისევ რა თქმა უნდა ეს ისე გაუშვა ციხეში ისინი მოვიდნენ პარლამენტში თავის ადგილზე დაალაგა აი ეს იყო შევარდაძის ამ ბაზაზე მოვიდა მე უთხრა ბიჭებო მოდი ფული გააკეთეთ ხო თუ გახსოვთ იქ თელეაბები იყო თუ იგივე თავი რომ მიგლაგეთ ეკონომიკის მინისტრად თუ გახსოვთ თელი რომ მიდიოდა ეს აქ ქონდა ჩვენ ხო ხაზინა რომ თლიანად გაიძარცვა აი ეს საშინელი პერიოდი გავიარეთ რეალურად რა ის ძალიან ბევრი რაღაცა იყო რა უნდა გავაკეთოთ რომ ჭყუა ვისწავლოთ და იგივე არ დაგვემართოს მე მგონი რაღაცა ვისწავლეთ მაინც ახლა ასე თლათ დაუცველები არა ვართ ყოველთვის ასე თამამად აი ისეთი თქვენისთან ახალგაზრდები ცოტანი იყვნენ მაშინ რომელსაც შეიძლება თამამად და ორიგინალურად ეტრიალებინა აზრი რა იგივე გირჩის და თქვენი მოძრაობები რომელიც ასე არტისტული პერფორმანსების სახით და ძალიან მომწონს სიმართლე გითხრა მადლობა დიდი აი გუწფლად ვამბობ ამასაც დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ კაი ხასიათო თქვენი გაცნობაც ჩემთვის